დილა მშვიდობისა. დილა მშვიდობისა მოგესალმებით ყველას. დღეს 28 მაისია, ხუთშაბათი, დილიდანვე ძალიან ბევრ პოზიტივს გისურვებთ, მერაბ ყופარაძე და ეკა სამხარაძე. და რა თქმა უნდა, უკვე ამ ფრაზას ყოველდღე მეორეთ რომ ეგრეა, რა თქმა უნდა ყოველთვის კი არა, დღესაც ტრადიციულად საინტერესო და დახუნძლული გადაცემა გელოდებათ. თუმცა სანამ იმ თემებზე ვისაუბრებთ, რაც გველოდება გადაცემაში, შეგვიძლია გავიხედოთ ჩვენი ფანჯრებიდან, რომ ნახოთ როგორი მზიანი თბილი და ესეთი ლამაზი დილა გათენდა დედაქალაქში. ღრუბლის ნასახიც არ ჩანს ცაზე. შესაბამისად, ეს იმას ნიშნავს, რომ დღეს თბილისში ყოველ შემთხვევაში ძალიან კარგი ამინდი იქნება, თუ როგორი ამინდი იქნება სრულიად საქართველოს მასშტაბით, ამას რა თქმა უნდა გიორგი ცხადაძე გვეტყვის. ამ დროისთვის კი ჩვენი თერმომეტრი უკვე 20 გრადუსს აფიქსირებს, რაც იმას ნიშნავს, რომ საკმაოდ სიმხონვარული მოდის. კი, აღარ ჩვენს გრძნობთ ფანჯრიდან ამ სიტყვას. ახლა რაც შეეხება თემებს, რომლებზეც მოგიყვებით დღეს ჩვენს გადაცემაში. ზაფხულში ტემპერატურის მატებასთან ერთად ორგანიზმი სულ უფრო მეტ სითხეს კარგავს და წყლის საჭირო რაოდენობის არ მიღების შემთხვევაში გამომშრალ უდაბნოს ემსგავსება. ზუსტად ვერავინ გეტყვით ყოველდღიურად რამდენი ლიტრი წყალი არის საჭირო თქვენი ორგანიზმისთვის, ეს ფიზიკურ აღნაგობასა და გარემო ფაქტორებზეა დამოკიდებული. როგორ ვიგრძნოთ, გვაქვს თუ არა წყლის დეფიციტი და რა უნდა ვიცოდეთ ამ თემაზე ვისაუბრებთ ენდოკრინოლოგ ქეთი ასათიანთან ერთად მომდევნო საათში. მუნიციპალურ ტრანსპორტზე შეზღუდვები იხსნება, ხვალიდან მოქალაქეებს შეეძლებათ მეტროთი, სამარშრუტო ტაქსებითა და ავტობუსებით სარგებლობა. რა რეკომენდაციების დაცვა მოუწევთ მოქალაქეებს მუნიციპალური ტრანსპორტით გადაადგილებისას თემაზე რამდენიმე წუთში ლევან ლომიძე ისაუბრებს, რომელიც მიკროავტობუსების ავტოფარეხიდან ჩაგვერთვება. 1 ივნისიდან ტანსაცმლის მაღაზიები იხსნება, თუმცა გარკვეულ მათგანში სამოსის მოზომებას ვერ შეძლებთ. როგორ გავცვალოთ თუ დავაბრუნოთ ტანსაცმელი, თუ ის რა თქმა უნდა არ მოგვერგება, ამაზე მაიკო ჭაფოძე მოგვიყვება მომდევნო საათში. და ასევე ჩვენი თანაწამყვანი დაგვიბრუნდა კარანტინიდან არჩილ მარშანიასთან ერთად ვისაუბრებთ ზაფხულის სეზონზე, რეკომენდებულია თუ არა ზღვაზე წასვლა, თუ უმჯობესია მთაში დავისვენოთ. ამას რამდენიმე წუთში უკვე არჩილი ისაუბრებს ამ თემაზე და მოგვიყვება გაგვიზიარებს თავის საკარანტინო გამოცდილებასაც. ბატონო, არჩილთან ერთად შემოგვიერთდება ინფექციონისტი მალვინა ჯავახაძე და ძალიან მნიშვნელოვან რეკომენდაციებს მოგცემს, რაც აუცილებლად უნდა გავითვალისწინოთ ზაფხულში და მასთან ერთად ასევე შევაჯამებთ ეპიდსიტუაციას, რაც გვაქვს ახლა საქართველოში. გიორგი, როგორ ახარ? გვიხარია? აი, დილა გვიყვარს. ერთია ხო რო გარი და რო ერთები რა სილამაზეს გვაჩვენებ, ეს ძალიან კარგია და მოგწონს, მაგრამ ჩვენთან რო ხარ კიდევ უფრო გვიხარია. მე კიდევ უფრო მიხარია, იმიტომ რომ აი ისე მომენატრეთ გუშინ სხვადასხვაორის ხალხი ყავდათ სტუდიაში და გუშინწი. ხო და მე ვეცადე რომ დღეს მოვსულიყავ, იმიტომ რომ სამნი რო ვიყოთ და 4 არჩილმაშანიაც შემოგვიერთდება და შეიძლება დავამარცხოთ კიდევაც. მე მგონია რომ ვერ დავამარცხეთ. ხო, ცნელობა უკეთესი იქნება. ამინდის პროგნოზი როგორც კარგი, მოგიტარეთ მშვენიერი ამინდი, აქედანაც კარგად ჩანს. უფრო დეტალურად რა თქმა უნდა ამინდის პროგნოზი გიამბობთ და ძალიან სახალისო თემებით შემოგერთდებით დღეს პირდაპირ დილიდან და აბა მოახსენე რა გვიქნება. დღეს მუსიკალური რუბრიკით არ მოსულარ, დღეს ხუთშაბათი და ხვალ ძალიან საინტერესო მუსიკალური რუბრიკა გვექნება, თუმცა დღეს ცოტა გავხალისდებით. შენ მეხალისები ხოლმე სხვადასხვაორის ბევრს ეთერებში იქიდან და მე არ მესმის ხოლმე, მე და კარგად ვერ პასუხობ. ვითომ არ ესმის და წაუყურებს. ხო და დღეს მოვიტანე სახალისო ამბები, თამაშები, რომელსაც აქვე ვითამაშებთ, ჩვენი მაყურებელიც დარწმუნებული ვარ, რომ გაერთობა და ჩვენც ვიხალისებთ ცოტას და რაღაც პოზიტივით დავიწყებთ დილას. ანუ უნდა გვათამაშო. უნდა ვითამაშოთ კი. საინტერესოა. აჩო და კეთოც იქნება და ყველანი ერთად ვიქნებით ჩართულები ამ თამაშში. მანამდე ამინდის პროგნოზს წავიკითხავ, მშვენიერი ამინდია ჩვენს დედაქალაქში ჯერჯერობით, თუმცა დღის მეორე ნახევარში საკმაოდ ოდნავ ტენიანობას ველოდებით როგორც დედაქალაქში, ისე საქართველოს სხვადასხვა ქალაქში. უფრო კონკრეტულად, ბათუმში წვიმს დღის მეორე ნახევრიდან, ჰაერის ტემპერატურა 22 გრადუსამდე გათბება, ფოთშიც წვიმს 21 გრადუსი, სოხუმში კი 21 გრადუსი დაფიქსირდება. ზუგდიდში 23, ცაგერში 25 გრადუსი, მესტიაში 21 გრადუსი, ოზურგეთში 24 გრადუსამდე გათბება ჰაერის ტემპერატურა. ამბროლაურში 29 გრადუსს გვირდებიან სინოპტიკოსები, ახალციხეში 29 გრადუსი დაფიქსირდება, სამტრედიაში 32 გრადუსამდე გათბება ჰაერის ტემპერატურა. ქუთაისში 26 გრადუსი, ხაშური 32 გრადუსი, ბორჯომში 29 გრადუსამდე გვირდებიან სინოპტიკოსები ჰაერის ტემპერატურის მატებას. ბაკურიაში 24 გრადუსი და წვიმს, გუდაურში 18 გრადუსი, ცხინვალში 31 გრადუსამდე გათბება ჰაერის ტემპერატურა, გორში კი 32 გრადუსი დაფიქსირდება. თელავში 22, რუსთავში 32, თბილისში ჰაერის ტემპერატურა 32 გრადუსამდე გათბება. ესეთი ამინდი გველოდება 12 გრადუსი ნამდვილად, ეხლა მოდით ვთქვათ, რომ ზაფხულის ტემპერატურაა ნამდვილად.
12 გრადუსი, სხვათა შორის ქუთაისში დაფიქსირდა 36 გრადუსი ერთ-ერთ ამ კვირაში. წინა კვირაში იყო თუ 20-ები, ხო? კი, და საკმაოდ ძალიან დათვა. მაშინ ამ კვირაში. ამ კვირაში უფრო რეალურია. იყოს ხდებოდა. მოკლედ, გიორგი, რა თქმა უნდა, არ გემშვიდობებით. ჯეირანი. მოდი. ჯეირანი. წავა. ცოტა ხანში უფრო მეც ითამაშებს გიორგი ჩვენთან ერთად. ასევე ძალიან მალე შემოგვიერთდებიან აჩო და ქეთო, შეავსებენ ჩვენს მარჯვენა ფლანგს, სამზარეულოში რა თქმა უნდა მომზადდება თუ რამე, პირადად ჯერ არ ვიცი, ისინი ძალიან მალე თავად გვეტყვიან იმ კაცის შესახებ, რასაც მომზადებენ ჩვენთან და თქვენთან ერთად. დილა ფორმულაზე დაბრუნდა პირდაპირ ეთერში. ისე მოენატრა არჩილ მარშანიას ეთერში საუბარი, რომ აი ეს სულ საეთეროდ საუბრობს. არ გაჩერებულა, გაცედა არ გაჩერებულა. როგორ ახარ? მადლობა, კარგად კოვიდის გარეშე და მომენატრებს. ტესტირება ჩატარდა, ხო, მოდი მაყურებელს შევახსენოთ, რომ ერთი პანდემიის პირობებში არჩილი უკვე ორჯერ იყო თვით იზოლაციაში და კარანტინში, იმიტომ რომ მოგზაურობს ბევრ სტადის და შესაბამისად ეს პროცედურები უნდა გაიაროს ბოლო კარანტინში. მესამე დღის წინ დასრულდა კარანტინში შეუძლია თქვას რომ თავის გუნდს მიბაძდა და ზედეთ სამჯერ მოიგო ესე ვთქვათ ჩემპიონთა ლიგის ამბავში და როგორც ხდება ხოლმე ხო კარანტინის ბოლოს შენ ჩაგიტარდა ტესტირება და ფაუს ამის შემდეგ დატოვე ეს სივრცე. კი, სრულად შევასრულეთ ყველამ ჩვენ იმ რეისზე ვინც ვიყავით ყველანი ერთად მოგვათავსეს სასტუმროში ორი კვირა შევასრულეთ და ორი კვირის გავლის შემდეგ დაგვტესტეს ყველამ და ყველაზე მოვიდა უარყოფითი პასუხი შესაბამისად ჩვენ უკვე თავისუფლები ვართ ჯერჯერობით. კი, ძალიან კარგი და მიზეზი ამ ყველაფრის COVID-19 რა თქმა უნდა და მოდი მიმოვიხილოთ ბოლო ინფორმაცია ამ თემის ირგვლივ. ჯერ დილის მონაცემებით არ განახლებულა საიტზე stop.gov მონაცემები, ამიტომ შეგვიძლია მხოლოდ წუხანდელი გითხრათ. ამ დროისათვის საქართველოში 735 ადამიანი არის, ვისაც დადასტურებული აქვს COVID-19, მათ შორის 557 გამოჯამრთელდა კარანტინის რეჟიმში ამ დროისათვის 3076 ადამიანია, ხოლო სტაციონარში მეთვალყურეობას გადის 250 პირი. ესაც შეეხებოდა საქართველოს, ახლა შეგვიძლია მიმოვიხილოთ მსოფლიო მონაცემები 5.790.103 ინფიცირებულია მსოფლიოს მასშტაბით 357.422 ადამიანი სამწუხაროდ გარდაიცვალა, ხოლო გამოჯამრთელებულთა რაოდენობა თითქმის უკვე 2 მილიონ ნახევარს აღწევს. რაც შეეხება მსოფლიოს მასშტაბით 213 ქვეყანაში არის დაფიქსირებული და მოდი პირდაპირ 24 საათში რა მონაცემები დაფიქსირდა მსოფლიოში, სხვა ქვეყანაში, ვნახოთ ამერიკის შეერთებულ შტატებში ჯამში არის 1.745.000-ზე მეტი შემთხვევა და გუშინ ბოლო 24 საათში 20.546 ახალი შემთხვევა გამოვლინდა. ბრაზილიაში არის საკმაოდ ძიმე მდგომარეობა შეიძლება ითქვას, სულ არის 414.661 ინფიცირებული, ხოლო 24 საათში 22.000-ზე მეტი ადამიანი დაინფიცირდა. რუსეთში 24 საათში 8.338 ადამიანი, ხოლო ჯამში 370.000-ზე მეტი. შემდეგ მოდიან ესპანეთი, ბრიტანეთი, იტალია, საფრანგეთი, გერმანია, თურქეთი და ასე შემდეგ. აი ესეთი მონაცემებია. იქნება თემა, რაზე საუბარსაც გავაგრძელებთ უკვე არჩილ მარშანიასთან ერთად, ვერაცდებოდა კორონავირუსის თემას, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ალბათ კარანტინის პერიოდი ნაწილობრივ იმისთვისაც გამოიყენა, რომ უფრო მეტი ინფორმაცია მიგეღო პანდემიაზე. რა თქმა უნდა და შემაჯამებლად შეიძლება ვთქვათ, დღეს ვისაუბროთ იმაზე თუ რა ვიცოდით, რა მოხდა და ახლა რა ვიცით. პირველი რაც თვალში მხდება და რაც რეალურად არ მომწონს არის, რომ გვაქვს რაღაცნაირი ესეთი შეგრძნება, ჩემი აზრით, რომ ყველაფერი დამთავრდა და რაღაც გამარჯვების ყიჟინა გვაქვს ცოტა ადრე დაწყებული. რეალურად ერთ კითხვა დაგისვათ, შეიძლება რა ვიცოდით და ახლა რა ვიცით, რომ შეადარო ბევრი გწოდნია მანამდე რაც რეალურად ხდებოდა. შეგვიძლია ვთქვათ, რომ მანამდე თითქმის კი არაფერი არ ვიცოდით და ახლა რაღაც ვიცით და სასწაული ძალიან ბევრი გვაქვს კიდევ ჯერჯერობით ვირუსი და მისი მოქმედება და მის საწინააღმდეგო ბრძოლის ტაქტიკა ფაქტიურად ბევრი არაფერი არ ვიცით. მკურნალობაში ფაქტიურად ჯერჯერობით ისე პარაცეტამოლის იმედად ვართ, შეიძლება ითქვას. ხო, აი მასაც შეეხება ცოტა ადრე გვაქვს დაწყებული ის გამარჯვების შეგრძნება, რაც ძალიან ადრე არის, იმიტომ რომ ვირუსი რეალურად არსად არ გამქრალა. ჩვენ პირველი ეტაპი, ის პირველი ტალღა, რომელიც შეიძლებოდა განვითარებულიყო ქვეყანაში წარმატებით გადავლახეთ, თუმცა ეს არ გვაძლევს მოდუნების საშუალებას. თავარი არის ძალიან კარგად გავსაზღვროთ რისკები კვლავ რჩება და სიფრთხილე კვლავ უნდა გამოიჩინოთ. კურნალობა, ვაქცინა გადატანილი გვაქვს თუ არა, ეს არის ძირითადი. გადატანილი გვაქვს თუ არა, ძალიან ბევრად მეც მქონდა ეს განცდა, სანამ COVID-19-ში გადაცემაში არ მოხდა
და ჩემი ტესტირება ანტისხეულებზე და აღმოჩნდა რომ არაფერიც განტანილი არ მქონდა, ხო? შესაბამისად, აი მერაბსაც აქვს ეს განცდა, იმიტომ რომ სადღაც ნოემბერში მას ჰქონდა დეკემბრის დასაწყისში საკმაოდ სერიოზული ვირუსი ძალიან რომ გავდა სიმპტომებით. ზუსტად იგივე სიმპტომებით, ზუსტად. კი, ზუსტად იგივე სიმპტომები, ჩვენ რომ მოკლედ ისეთი ფართო თემა არის და კომპლექსური თემაა. მოკლე პასუხი თუ გვინდა, გადატანილი გვაქვს თუ არა? არა, არ გვაქვს გადატანილი, იმიტომ რომ ნახევარ საქართველოს გგონია რომ გვაქვს გადატანილი და ამის მიზეზი არის ის, რომ სიმპტომატიკით ის გავს გრიპის ვირუსს. სუბუქად მიმდინარე COVID-19 გავს გრიპის ვირუსს ან ჩვეულებრივ გაციებასაც. შესაბამისად, როდესაც წამოვიდა საუბარი იმაზე თუ რა სიმპტომები ახასიათებს ამ ავადობას, ჩვენ ყველას გაგვახსენდა, რომ სადღაც რაღაც გვაქვს გადატანილი და შესაბამისად მოხდა მისი დაკავშირება. ბოლოს გავრცელებული არასწორი ინფორმაციის შედეგადაც ეს რწმენა გაღრმავდა უფრო გავრცელდა რამოდენიმე დღის წინ რომ თითქოს კვლევამ დაადასტურა რომ საქართველოში 350,000 ადამიანს აქვს გადატანილი, რაც რა თქმა უნდა არასწორია. შემდეგ ბატონმა თენგის ცერსოძემაც გააკეთა განმარტება ამის შესახებ, რომ პროცენტი და რიცხვი იყო უბრალოდ არეული ერთმანეთში. 1000 ადამიანი დაიტესტა და მხოლოდ 6-დან 10-მდე აღმოჩნდა დადებითი ანტისხეულებზე. შესაბამისად, იქ მოხდა განცხადების გაკეთება, რომ 10% დატესტილებისა იყო თითქოს დადებითი და ამან გამოიწვია ეს ხო, ტექნიკური შეცდომა იყო და ამან გამოიწვია ეს გაუგებრობა, თუმცა თავიდანვე ამ რიცხვს ეტყობოდა იყო არარეალური, იმიტომ რომ რო ავიღოთ 350,000 პაციენტი და სულ რომ ჩავთვალოთ, რომ თქვა 350,000-დან 3% მიდის რთულად და ჰოსპიტალიზაცია ჭირდება 3%, ეს იმას ნიშნავს, რომ ჩვენ უნდა ყოლდა ჰოსპიტალში 10,500 პაციენტი, რაც რა თქმა უნდა ესე არ არის. თუ ჩავთვლით, რომ ეს 350,000 იქნებოდა უსიმპტომო მიმდინარე, ჩვენ ვიცით, რომ უსიმპტომო მიმდინარე, ბოლო კვლევებით და ვარაუდებით ყოველ შემთხვევაში, რაც დადო ამერიკის შეერთებული შტატების დაავადების კონტროლის ცენტრმა, დაახლოებით 35% მიდის უსიმპტომოდ ან ძალიან სუბუქად, ეს იმას ნიშნავდა, რომ თითქოს 1 მილიონი ადამიანი გვეყოლებოდა ინფიცირებული, რაც რა თქმა უნდა არ იყო სწორი. თუმცა არჩილ ბევრ ქვეყანაში დაიწყო ზუსტად ხო ამ მიმართულებით ადამიანების დატესტვა, ვის აქვს შეიძლება ქონდეს გადატანილი და არის ხო ბრიტანეთშიც ვიცით რომ მაღალი მაჩვენებელია ამის. მაინც ხომ არ თვლი რომ საჭირო არის რომ რაღაცა ნაწილს მოსახლეობის ეს ტესტი უნდა ჩაუტარდეს, რომ უფრო ზუსტად ვიცოდეთ სურათი რა გვაქვს. ტესტირების პრობლემა არის ის, რომ ჯერჯერობით სწრაფი ტესტი, რომელიც არის მაღალი სპეციფიურობის და მაღალი სენსიტივურობის უბრალოდ ანტისხეულებზე ტესტირება. ანტისხეულებზე სწრაფ ტესტირებაზეა საუბარი. თან ეპიდემიოლოგიური თვალსაზრისით რაღაც გარკვეული ცვლილება ტესტში, რომელიც თუ კი ის არ არის ძალიან მაღალი სპეციფიურობის და სენსიტივურობის, მით უმეტეს ისეთ ქვეყანაში ჩატარება, სადაც ინფექციის გავრცელება ფართოდ არ არის, გვაძლევს ძალიან დიდ ცდომილებას. შესაბამისად, ტესტირების ჩატარება ესე შავი თეთრი ესე მარტივი არ არის. განსაკუთრებით ცუდი მაჩვენებელი შეიძლება ვთქვათ ის, რომ ვთქვათ შვედეთში ჩატარებული კვლევები, იგივე დიდ ბრიტანეთში ჩატარებული, ამერიკის შეერთებულ შტატებში ჩატარებული ტესტები აჩვენებს, რომ ანტისხეულების აღმოჩენა მაინც და მაინც დიდ რაოდენობა ადამიანებში არ აღმოჩნდა. იმას თუ გავითვალისწინებთ, რომ ძალიან სერიოზული ეპიდაფეთქება იყო იქ. და ჩვენთან მით უმეტეს ამის გადმოტანა, რა თქმა უნდა, არასერიოზული იქნება, იმიტომ რომ ჩვენთან ეპიდაფეთქება არ ყოფილა, ჩვენ ძალიან კარგად გავაკეთეთ პირველ ეტაპს თავი და შესაბამისად ის რომ გადატანილი გვაქვს, რა თქმა უნდა, არასწორია და არ შეესაბამება სიმართლედ. თუმცა ვისაც აქვს მაინც ამის ინტერესი, ყველა შეუძლია ხო ეს ანტისხეულების ტესტი ჩაიტაროს და თავად თუ დარწმუნდეს იმაში, ხო რამდენად მცდარია თუ მართებულია მათი ეს მოლოდინები. მადლობა არჩილ, არ გემშვიდობებით, რა თქმა უნდა, თემას გავაგრძელებთ მთელი ამ 3 საათის მანძილზე, რაც გაგრძელდება დილის გადაცემა, სტუმარიც გვეყოლება, ხო? თბილისის სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტის პროფესორი, ინფექციონისტი ქაბატონი მალმინა ჯავახაძე შემოგვიერთება და რეკომენდაციებსაც მივიღებთ მისგან საფხულში, რა არჩევები უნდა გავითვალისწინოთ, რომ ხო არ გაჩნდეს რისკი იმის, რომ COVID-19 თავიდან აფეთქდეს ქვეყანაში. თუმცა მეორე ტალღასაც ველოდებით და ესეც იქნება ერთ-ერთი თემა, რაზეც დღეს შენთან ერთად ვისაუბრებთ. აუცილებლად ვისაუბრებთ. დროები დაგემშვიდობებით. მაშინ ჩვენ გავაგრძელებთ საუბარს სხვა თემით. ხვალიდან ყველა სახის მუნიციპალური ტრანსპორტი ამუშავდება, შემუშავდა წესებიც, აუცილებელია მგზავრებმა მეტროთი, ავტობუსითა და სამარშრუტო ტაქსით გადაადგილებისას ატარონ პირბადე. კონტროლი კი მუნიციპალური ტრანსპორტის ხელმძღვანელ ორგანიზაციებს ან კერძო ტრანსპორტის ფლობელებს დაევალებათ. 1 ივნისიდან მუშაობას განაახლებენ მაღაზიები, მათ შორის მოლებიც. გაიხსნება ღია და დახურული ბაზრობები და ღია სივრცის მქონე რესტორნები. უკვე 8 ივნისიდან კი სრული დატვირთვით იმუშავებს ყველა სახის რესტორანი. აგრეთვე გაიხსნება სასტუმროები, თუმცა მხოლოდ ისინი, რომელთაც გავლილი ექნებათ შემოწმება ჯანდაცვის სამინისტროს შესაბამისი უწყებების მიერ. ასე რომ ეტაპობრივად ესე უბრუნდებით ჩვეულ
ცხოვრებას, თუმცა როგორც არჩილმა რამდენიმე წუთის წინ გვითხრა, ეს სულაც არნიშნავს იმას, რომ ყველაფერი გაქრა, დამთავრდა და შეგვიძლია მოვდუნდეთ. და სწორედ ამ თემით აღდგენილ სანამ აღდგება საზოგადოებრივი ტრანსპორტი რა რეკომენდაციების დაცვა მოგვიწევს და ვინ გააკონტროლებს ამ ყველაფერს ამ თემაზე სასაუბროდ შემოგვიერთება ჩვენი ჟურნალისტი ლევან ლომიძე, რომელიც ზუსტად ახლა გამოდის ჩვენ სტუდიასთან ხაზზე. დილა მშვიდობისა ლევან. მშვიდობისა, მერა ბეკა. ტრანსპორტი ჩანს შენს უკან და გისმენთ. დიახ. ჩვენ ახლა ვიმყოფებით მიკროავტობუსების ავტოფარეხში. და შესაძლოა ჩემს ზურგს უკან მე მგონი კარგად ჩანს კადრი, როგორ უტარებენ მიკროავტობუს დეზინფექციას. სწორედ მსგავსი ტიპის სველი წესის დამუშავებით მოხდება ყოველი სამუშაო დღის ბოლოს მიკროავტობუსების დეზინფექცია. ჯერ კიდევ გასულ კვირას 23 მაისის დადგენილებით ითქვა, რომ 15 ივლისი იყო განსაზღვრული მაქსიმალურ ვადად, როდესაც უნდა დაბრუნებული იყო საზოგადოებრივი ტრანსპორტი ქალაქებში, თუმცა გუშინ უკვე საქართველოს პრემიერ-მინისტრმა განაცხადა, რომ 29 მაისიდან დედაქალაქში აღდგებოდა საზოგადოებრივი ტრანსპორტის, მათ შორის მეტროს მიმოსვლაც, თუმცა ამ საზოგადოებრივი ტრანსპორტის გამოჩენას გარკვეული თანდართული წესებიც მოჰყვა. პირველი წესი და ყველასთვის სავალდებულო, როგორც მძღოლისთვის, ასევე მგზავრისთვის გახლავთ ის, რომ ყველამ უნდა ატაროს სახის ნიღბები, ასევე აიგრძალება უკვე მიუხედავად იმისა, რომ ზაფხულობით ყველასთვის დისკომფორტს ქმნიდა ხშირ შემთხვევაში საზოგადოებრივ ტრანსპორტში კონდიცირების გაუმართლება, ახლა საერთოდ აიგრძალა კონდიცირების ჩართვა და მძღოლებს დაევალათ, რომ მგზავრობისას ღია ფანჯრებით იმოძრაონ იმისთვის, რომ მოხდეს საზოგადოებრივი ტრანსპორტის შიდა სალონის განიავება და ასევე უკვე იგრძალება საზოგადოებრივ ტრანსპორტში ფეხზე მდგომი მგზავრების აყვანაც. მომდევნო საათში უკვე შემოგერთდებით რესპონდენტთან ერთად, რომელიც დაგვეხმარება, რომ თემის დეტალებში უფრო ღრმად გავერკვეთ. მადლობა ძალიან დიდი ლევან, დაგიბრუნდებით უკვე მომდევნო საათში უფრო მეტი დეტალი შენთან ერთად რომ დავაზუსტოთ. დროებით. ჩვენ გავაგრძელოთ Culture is not cancelled ესაა მოწოდება, რომელიც სხვადასხვა ორგანიზაციას, ინსტიტუციას და კულტურის წარმომადგენლებს აერთიანებს. სლოგანი მოუწოდებს მედია საშუალებებს დაუთმონ პლატფორმა ხელოვანებს სხვადასხვა მიზნისთვის, რათა არ შეწყვიტონ მუშაობა. საქართველოში კამპანიას Mercedes-Benz Fashion Week თბილისი, Lumen და IPS შეუერთდნენ. კამპანიის მხარდაჭერი მიზნი თბილისში რუსთაველის გამზირზე და სხვა ადგილებზე შენობებიც კი განათდა. ასე რომ ამ კამპანიას ბევრი შეუერთდა და რა თქმა უნდა არცაა გასაკვირი, ხო ესეთი ერთსავონება ამ მიმართულებით. ჯეროლაბი მოდის ავთანდილთან ერთად იწყებს პროექტს, რომელიც დამწყებ გრაფიკოსებს, დიზაინერებს შესაძლებლობას აძლევს საკუთარი გრაფიკული ნამუშევარი მოდის წამყვანი ბრენდის ნაწილი გახადონ. მონაწილეები ფოტოშოპისა და ილუსტრატორის გამოყენებით შექმნიან გრაფიკული ფორმატის ნამუშევრებს. პროექტის მიზანია დამწყებ გრაფიკოს დიზაინერებს მიეცეთ საშუალება წარმოაჩინონ თავიანთი შესაძლებლობები. და როგორც შეამჩნევდით სტუდიაში დღეს ბევრი ვართ, როგორც წამყვანები, თანაწამყვანები და რა თქმა უნდა, აჩო და კეთოც ახლა არჩილი კარანტინიდან უყურებდა ხოლმე რა ხდებოდა ჩვენ სამზარეულოში, ახლა შენ შეგიძლია შემოგვიერთდე არჩილ და მოხვიდე და ნახო ფორმულას ერთი ეკა და ერთი ბეტ. როგორა ხარ? აუ რა კაია. სიამონა შენთან შეხვედრა არჩილ, ესე მოგესალმებით. რა კაია, არაფერი არ გჭირს. გადავჭი. ობები დაგიტრიალებია. ეგრეთ ზმაში დამარინადებული ბოლოკი. ბოლოკია თქვა. აჰა, სტაბილოს გავდავე, შეიძლება გასინჯო დააგება. უი ალერგიულია უდეგი. უშუალოდ ხილია ყველა. მეგობრებო, ძალიან გვინდათ ახლა გაგუშალოს უფრო მწვადი, გვინო დაგვეყარა, იმიტომ რომ ვართ ძალიან ბევრი და ძალიან გიხარი ერთად შეკერება. საჭმელი გეყოფათ ხარასაც გიყურე. მაგრამ გვაქვს ძალიან ჯანსაღი დილა. იმიტომ გვაქვს ჯანსაღი დილა, რომ გვაქვს ოსპის სალათი დაგერბ, ბატონი ექიმი დაგვეთანხმება, რომ ოსპი ძალიან სასარგებლოა ჩვენი ჯანმრთელობის, როგორც ვიცით, ანუ ადამიანისთვის ნამდვილად. და ასევე გვაქვს ძალიან ბევრი სიმწვენე, ძალიან ბევრი ბოსტნეული და რაც მთავარია, გვაქვს დესერტი. დესერტი კი არის ასევე საკმაოდ ჯანსაღი და არანაირი გაბერილი ბისკვიტებით და შაქრებით, ეს არის არაჟნის, ქლიავის ჩირის და დარიჩინის დესერტი. ეს მასწავლა მამი და შვილმა მასწავლა და მინდა მოვიკითხო და მადლობა გადავცე ამ დესერტს. ვაკეთებ ოჯახში. ესე იგი, მე მოგიყვებით უცებ არაჟნის დესერტისთვის რა გჭირდება და რატომ არის ეს დესერტი? არაჟნი არა. არაჟნი არა. დესერტი გჭირდება 1 კილო. ესე იგი, გჭირდება არაჟანი,
ჭირდება ჩირეულობა, რა ჩირიც გყავთ ყველაფერი, მაგრამ ძალიან უხდება ამ დესერტს. ქლიავის ჩირი. კი. და ჭირდება შაქრის პუდრი. მე მაგალითად, როდესაც ამ დესერტს ვაკეთებ ხოლმე, შაქრის პუდრს არ უშვები ბევრს, იმიტომ რომ ცოტა ის მჟავიანობა ამ დესერტის მიყვარს. თუმცა თუ თქვენს გემოვნებაზე არის დამოკიდებული რეალურად ტკბილს იზავთ, ცოტა მომჟავოს იზავთ ასე შემდეგ და რაც ყველაზე მთავარი ამ დესერტის სიმდიდრე არის მისი უდიდებულესობა დარიჩინი. დარიჩინი მიყვარს ძალიან. დარიჩინი სოშოს იცი რა არის დარიჩინი? აი ეს რა ფორმით მიიღება თუ იცი აი ეს რა არის? ხო. ეს არის არცები ხის ქერქი. ხო. და იმას თლიან, აი ანაცალის ბრალია ეს. ყავაში ესე ჩაგდება ისეთ არომატს აძლევს, რომ ეს ყველაფერი კარგად უნდა გაითქიფოს, მე გასწავლით განახებთ როგორ კეთდება და მთელი ღამე აუცილებლად უნდა იყოს მასივარში. დესერტიო შედარებით მსუბუქია, მაგრამ მარაჟანიც არ არის თვალ მსუბუქი, ხო? ვიცით და ცხიმიანიც არის. ცხიმიანი და ხო ნაკლებად ცხიმიანი. ყოველჯერზე გამომნორე. რა თქმა უნდა, ზომიერად. ეს არის ჩვენი სლოგანი. არა, შეიძლება ასე ნაკლებ ცხიმიანიც ავიღოთ. თუ გემოვნებით ისეთი ხო, აი მანდ. ერთადერთ განსხვავებას ვეტყვი, ახლა აქ რა არის? კონსისტენცია შეეცვლება უბრალოდ. ეს ჩიქის დესერტია ისედაც, ამით ჩვენ ვერ მივიღებთ ჩიზკეიქის მყარ ფორმას, მაგრამ როდესაც გამოიყენებთ ნაკლებ ცხიმიან არაჟანს, ის გახდება ნაკლებად სქელი თავისთავად და ეს უკვე თქვენზეა დამოკიდებული, თუ ნებავთ ნაკლები ცხიმიანი. ერთ ძალიან მნიშვნელოვან არჩევას მოგცემთ, ჩვენს მაყურებელსაც და შენც ეკა არასოდეს არ იყიდოთ ნაკლებად ცხიმიანი და უცხიმურ ძის პროდუქტები, ამას ყველაფერი რაც სასარგებლო და კარგი აქვს, გამოცლილი აქვს. ესეა? რა თქმა უნდა და არ შეგვეშინდება ესეთი დილის ჯანსაღი საკვების თუ კი ცხოვრების წესს დაუმატებთ რეგულარულ ვარჯიშს შესაბამისად მარტო სწორებადად მოკონცენტრირებთ. ბალანსი და ზომიერება. უნდა ჩამოთვალო ოსპის სალათისთვის რა ინგრედიენტები დაგჭირდება, იმიტომ რომ ჩვენ მომაყურებელმა ვაი და სახლში მოიმარგოს ეს ყველაფერი და ჩვენ ერთად მოამზადოთ. შემდეგ ჩართვაში. ახლა რა ხდება? გვაქვს ჩვენ მწვანე ოსპი. თურმე ფრანგებისთვის ყოფილა ღარიბების ხიზილალად მიჩნეული და ამიტომ ძალიან დასაფასებელი პროდუქტია, მინდა გითხრათ. მე ოსპი ძალიან მიყვარს, როცა აღმოაჩინე, მივხვდი რომ ცოტა თხილისებური გემო აქვს მას და ეს ძალიან უხდება სალათებს ფაქტორების ხიზილალა გამარტოთ. ხო, ანუ შეიცავს იმდენად სასარგებლო ნივთიერებებს, რომ ხო, და ვიზუალურადაც გავს ცოტა, ხო? ფერდავსვით, მაგრამ ვერ დაждდა, მაგრამ თევზისგან მიიღება ორივე, რა თქმა უნდა, ხუმრობ, ვეუბნებო თევზთან არ ეცადოთ ოსპის მოპოვებაში. ესე იგი, ოსპი შეიცავს A, B და C ვიტამინებს ზღვა რაოდენობით, მაგრამ განსაკუთრებით B ვიტამინებს და ძალიან დიდი რეკომენდაციაა გულს ზარხთა დაავადებების წინააღმდეგ. კიდე კაი აქ არის არჩევ, ყველაფერში ვარჩევ. ხო, საგვირგვინო ესეთი ლამაზი და თან ფერად საკვები არის პირველი, ასე ვთქვათ, რეკომენდაცია ბალანსირებული კვებაში. შესაბამისად, ყველაფერს სწორს. ანუ ფერის თემაც მნიშვნელოვანია, ხო? ანუ ფერების მიხედვით, რომ ინიშნავს, რომ უფრო მრავალფეროვანი არის მისგან მიღებული სხვა ვიტამინები, მიკრო და მაკრო ელემენტები და აი ამ ფერადის გადმოტანა შეგიძლიათ პირდაპირ ოსპშიც, იმიტომ რომ ოსპსაც თავისი ფერები აქვს, უამრავი ფერი აქვს ოსპს. ოსპის გარდა ჩვენ აქ დავჭირდება რუკოლა, ასევე ძალიან საყვარელი კიბედა და მწვანე რუკოლა, თუ შეიძლება დაგვიგემოვნე ეს არის ჩემი აზრით წიწმატის იტალიელი ბიძაშვილი, იმიტომ რომ ძალიან გავს ეს თავისი სუსხის, მაგრამ უფრო მეტი გემო გაჭირებული. სახში მოყავს. კი, სახში ვენახებიდან ის არის ამხელა ჯერ. აი ამხელა. ეს იგი რუკოლა, ამის მაგივრად შეგიძლიათ გამოიყენოთ სალათის ფურცლები, შეგიძლიათ გამოიყენოთ წიწმატი, რომელიც მწვადილიც გიყვართ, პომიდორი, ჩერი, რომელიც ამ ეტაპზე ძალიან სასიამოვნოა მისარჩევად, ბოლოკი, რომელიც ჩვენ წინასწარ დავამარინადეთ და გეტყვით როგორ. კომბოსტო, აქ იასამისფერი კომბოსტო აქვს, მაგრამ თქვენ შეგიძლიათ ჩართოთ რაც კიდეთ კიტრი, ლიმონი, ხახვი, ეს ყველაფერი შემდეგი ჩართვისთვის გეცოდინებათ, როგორ ანაირად დაჭრეთ და ნეტყვით რაღაც. ეს ყველაფერი ხო ნუსა რა ქვია, არჩიო. ჯანსაღი. რუსეთში ხოგემრიელი. ზეგანო ვახსენეთ ღვინო და სუფრა და მწვადი, რა თქმა უნდა, კარგია, მაგრამ დილა ჯობია ესე ჯანსაღად დავიწყოთ, ვიდრე ღვინით და მწვადით. აი ამ პატარა დეტალს ეს არის დამარინადებული ბოლოკი. აუცილებლად უნდა მიგანიშნოთ ერთ ძალიან კარგ ხრიკზე, როგორც იტყვიან. ეს ხრიკი რა არის?
როდესაც სალათებს აკეთებთ ან საკვებს აკეთებთ, იცოდეთ ყოველთვის რომ ის ინგრედიენტები, რომელიც ცოტა შედარებით მომეზრებული გაქვთ, მაგალითად აღარ გინდათ სალათში გამოიყენოთ ცოცხალი ხახვი. დაიღალეთ ცოცხალი ხახვის გამოყენება. შეიძლება რა? მოთუშვა კი არაჯანსაღისკენ წაგვაყავს. ხო, ამიტომ ძალიან კარგი გამოსავალი არის ყოველთვის გემოვნური თვისებებით, განსაკუთრებით, რომ ძმარი ძმარში, ამ დაახლოებით ამ რაოდენობის ხლად დავჭრათ ბოლოკი. და ხლად დავჭრათ ბოლოკი. ან ნებისმიერ და ხახვი. აქ გვაქვს ჩვენ აჩეტო ბალზამიკო, ან შავი ბალზამირებული ძმარი იტალიური. აქ რომ ჩაასხავთ, უნდა დააყაროთ ორი სუფრის კოვზი, სუფრის, ამ რაოდენობაზე, ხო ამ რაოდენობაზე სუფრის თქვა. სუფრის კოვზი, შაქარი და ორი სუფრის კოვზი მარილი. ეს ორივე გჭირდება აუცილებლად. ის უნდა გადავარიოთ ძმაში ძალიან მალე იხსნება ორივე ერთად. აი ამაში სანამ თქვენ სალათს მომზადებთ, ის ინგრედიენტი მოათავსეთ დაახლოებით 9 საათის განმავლობაში ეს უკვე საკმარისი იქნება. როგორც იქნება მიიღებთ აბსოლუტურად განსხვავებულ და ძალიან გემრიელ გემოს. ეს არის უფრო მარინადი, აი მომჟავო, რა გავაკეთე, აი მაგალითად pickles რასაც ეძახიან რა, მაგალითად ჟავი კიტრი როგორც იქნება. კი, ეს ამ გემოსკენ. კაი, ბოდიში დავაფარებთ რა. მე არ ვთქვამს რომ ეს არის ესე. კი, ძალიან ისეთია, თუ უბრალოდ მთელი გზა ვფიქრობდი და კეთი რაღაცის სუნდა სპეციფიური რას უნდა მე გაგვახსენდა რომ დავამარინებდეთ ბოლოკი. მაგრამ ძალიან მაგარია. ხილი ჩვენ აქვს უბრალოდ დეკორისთვის ჩვენ სალათში და დეკორთან ერთად ასევე გემრიელი და სასიამოვნო საკმაყოფილო იქნება. მოკლედ, ჩვენ დაგვრჩება შემდეგში ინგრედიენტების დაჭრა და აწყობა სალათის აი ამ ლამაზ გობში მოვათავსებთ ესეთი და გასწავლით როგორ შეიძლება სალათი მიირთვათ არა მარტო თეფშით უბრალოდ არამედ გემრიელ პურთან, ტაკოსთან ერთად. პურ ტაკოსთან ოღონდ მეგობრებო ძალიან ველოდებით ამას თქვენს გარეშე ეს არ ჩაიგდეს და ჩვენს გარეშე ასე რომ არაერთხელ აქ-აქ კიდევ შემოგვერთებიან გადაცემაში. მანამდე კი ჩვენ გავაგრძელოთ უკვე კინემატოგრაფიაზე საუბარი. საუკუნეზე ცოტა მეტ სითვლის კინემატოგრაფი, თუმცა ყოველწლიურად ეკრანებზე რამდენიმე ასეულობით ფილმი გამოდის. გამოცემა გარდიანმა დაასახელა საუკეთესო ფილმები, რომლებიც ახალი 1000 წლეულის პირველ 2 დეკადაში გადაიღეს. სია თითქმის ყველა ჟანრის ნამუშევარს იტევს 21 საუკუნის საუკეთესო კინოათეულის რამდენიმე წარმომადგენლის ნახვა ჩვენ შეგვიძლია ელენე ხაჭაპურიძის სიუჟეტში. მაშინ როცა პანდემიის გამო დაწყებული თვითიზოლაცია მთელ მსოფლიოში ბოლო წუთებს ითვლის, ცხოვრების ჩვეული რიტმის დაბრუნებამდე შედარებით მეტი თავისუფალი დროის გასაყვანად გირჩევთ იმ კინოსურათებს, რომლებიც გამოცემა გარდიანმა 21 საუკუნეში გადაღებული საუკეთესო ფილმების ათეულში დაასახელა. გამორჩეულად პოპულარული კინო, რომელიც რეალურად თამაშს გავს, სადაც მთავარი გმირები მარიონეტული თოჯინები არიან. გუნდი ამერიკა, მსოფლიო პოლიცია არის პოლიტიკური სატირა, სადაც ნახავთ ჰოლივუდს, ბროდვეის, გაიცნობთ დიქტატორებს, სუპერგმირებს, დაზვერვის აგენტებს, თოჯინების მთვრალგმირებს, ნახავთ ბევრ სექსს, მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვანია, რომ ფილმის ყურებისას ძალიან ბევრს იცინებთ. ლუკრეცია მარტელის ისტორიული დრამა სახელწოდებით ზამა მე-17 საუკუნეში მცხოვრებ ესპანელ ოფიცერზე დონ დიეგო ზამაზე გვიყვება. ლუკრეცია მარტელს ხშირად უწოდებენ ლათინო-ამერიკული კინოს ტერენს მალიქს. კინოკრიტიკოსები ზამას სიზმრისეულ განცდას ადარებენ, სადაც ორიენტირება რთულია, მაგრამ ფილმის ცალკეული მომენტები და ფრაგმენტები სამუდამოდ დაიდებენ ბინას თქვენს გონებაში. ქვიარ თემატიკაზე გადაღებული მთვარი შუქი პირველი ფილმია, რომელსაც სრულად აფრო-ამერიკელი მსახიობების გუნდი ჰყავს. ვიზუალურად ამბიციური კინოსურათი სამ ნაწილადაა დაყოფილი და თითოეული მათგანი აჩვენებს ჩაგვრის და სიძულვილის სისასტიკეს შავკანიანი ჰომოსექსუალი კაცის მიმართ, რომელსაც მძიმე სოციალურ გარემოში ცხოვრება უწევს. რეჟისორი რიჩარდ ლინკლეიტერი ფილმს ბოიჰუდი 12 წლის განმავლობაში იღებდა. ქართულად ფილმის სათაური სხვადასხვაგვარად ითარგმნება: ბიჭობა ან ბავშვობა. მთავარი გმირი მაყურებლის წინ ეკრანზე იზრდება, სადაც 6 წლის მეისონს 18 წლამდე ვაკვირდებით. ვუყურებთ მის ცხოვრებას და ურთიერთობებს დედასთან, მამასთან, დასთან, მამინაცვალთან და მეგობრებთან. ფილმი საუკეთესოდ აჩვენებს ადამიანურ ურთიერთობებს, ყოველდღიურ თანადგომასა და იმ ფრაგმენტული მომენტების მნიშვნელობას, რისგანაც ცხოვრება შედგება.
ჰოლივუდში არაერთი კინოსურათი შექმნილა მონობის თემაზე, თუმცა განსაკუთრებული სიყვარული და პოპულარობა სტივ მაკკვინის სურათმა მონობის 12 წელიწადი დაიმსახურა. მოქმედება მე-19 საუკუნის ლუიზიანაში ვითარდება, სადაც მთავარ გმირს იტაცებენ და ჰყიდიან. ის გათავისუფლებას 12 წლის მანძილზე ელოდება. კრიტიკოსების შეფასებით ფილმი არ ამყარებს უკვე დამკვიდრებულ კლიშეებს და მთავარი გმირის განსაკუთრებულად ღირსეულ სახეს ქმნის. რეჟისორი პოლ ტომას ანდერსონი და მსახიობი დენიელ დეი-ლუისი ფილმში სისხლი იქნება, ან უფრო მარტივი სათაურით ნავთობი შთამბეჭდავ ტანდემს ქმნიან. მთავარი გმირი ნავთობის მომპოვებელი ძალიან მდიდარი და ხარბი კაცი დენიელ პლენვიუა, რომელიც ვერასდროს ახერხებს ცხოვრებისგან სიამოვნების მიღებას და ყველასთვის სახიფათო ხდება. ფილმის გამოსვლისას 2007 წელს და დღესაც სურათს კინოკრიტიკოსები ღრმა პოლიტიკურ მნიშვნელობას ანიჭებდნენ. გამოცემა გარდიანმა ბოლო 20 წლის 100 საუკეთესო ფილმი დაასახელა. ჩამონათვალი ვრცელი და მრავალფეროვანია. მეც უნდა ავაღიარო, რომ ნაწილი ფილმების ნახე არ მქონდა, შესაბამისად ხო, წინ დიდი სიამოვნება გელისხო. აი ამას მართლა არაფერი შეედრება, რომ რაღაცა კარგი ფილმია, გირჩევენ, რეკომენდაციას მიიღებ და არა გაქნა ნახე შემდეგ ამ დიდ და მადლობა ელენე ხაჯაპურიძეს ამ სიუჟეტის მომზადებისთვის. ჩვენ კი კიდევ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი თემით უნდა გავაგრძელოთ მუნიციპალური ტრანსპორტის აღდგენის შემდეგ ერთ-ერთი მთავარი თემა, რის გახსნასაც ველოდით, ტანსაცმლის მაღაზიებია. სავაჭრო ცენტრები ორშაბათიდან გაიხსნება წესებზე, რომელთა დაცვაც მოგვიწევს უკვე მაიკო ჭაფოძე ისაუბრებს. მაიკო დილა მშვიდობისა. მაიკო, მე მგონი ახლა, რასაც მე ვუყურებ, ყველაზე შესაშურ ადგილზე ხარ შენ. და მე მგონი პირველი ხარ, ვინც მაგ დგას. ჩვენ არ გქონია შესაძლებლობა ყოფილიყავით დასაცმლის მაღაზიებში და ერთ-ერთი პირველი იქნები და ჩვენი მაყურებელი შესაბამისად, ვინც ამ ჩართვას უყურებს, რომ აი აქ შევიხედავთ. დილა მშვიდობისა. დილა მშვიდობისა, მოგესალმებით. უნდა გითხრათ, რომ მართლაც მე თვითონ მიგვირს და ისეთი ბედნიერი ვარ, რომ ტანსაცმლის მაღაზიაში შემოვედი ამდენ თვიანი პაუზის შემდეგ, რომ ცოტა გაუცხოვება მჭირს და პატარა ბავშვით ვიყურები აქეთ-იქით. მოგეხსენებათ, ორშაბათიდან იხსნება ტანსაცმლისა და ფეხსაცმლის მაღაზიები ათვლა უკვე დაწყებულია და ფაქტობრივად ზუსტად 4 დღე რჩება ამ ბედნიერ წამამდე. როგორც ხედავთ, გაზაფხულის ზაფხულის კოლექციაა წარმოდგენილი, შესაბამისად შევძლებთ გარდერობის განახლებას, თუმცა რა თქმა უნდა, მოგვიწევს რიგი წესების დაცვა. მაგალითად, თუ აქამდე თამამად შეგვეძლო რამდენიმე საათი გაგვეტარებინა გასახდელ ოთახში, ახლა ამის სიფუფუნება აღარ გვექნება, რადგანაც წესებზე ამ ყველაფერზე იმოქმედა კორონავირუსმა, დეტალებს უფრო ვცლად გვიამბობს ბატონი ზაზა კვარაცხელია, რითეილ გრუპ ჯორჯიას უსაფრთხოების სამსახურის ხელმძღვანელი. დილა მშვიდობისა. დილა მშვიდობის, მივესალმები ყველა ტელემაყურებელს. დიახ, მოხარული ვართ გაცნობოთ, რომ 1 ივნისიდან ჩვენ კვლავ დაუბრუნდებით ჩვეულ სამუშაო სივრცეს და კვლავ სიხარულით გავუღებთ ჩვენს მოხმარებლებს. ჩვენს ბრენდულ მაღაზიებში მოვძანდით გელით. თავდაპირველად უნდა გკითხოთ, დაახლოებით თქვენს ქსელში არსებულ 60-მდე მაღაზიაში უქმდება გასახდელი ოთახი. ეს იყო სახელმწიფოს მოთხოვნა თუ უბრალოდ იქიდან გამომდინარე, რომ ტანსაცმელი ითვლება მაღალი რისკის შემცველად თქვენ? როგორც აი პასუხისმგებლიანი კომპანიების ყოველთვის მნიშვნელოვანი იყო და არის ჩვენი თანამშრომლებისა და მოხმარებლების კომფორტი, კმაყოფილება, სიმშვიდე, უსაფრთხოება და ამიტომ ჯანდაცვის სამინისტროს მიერ გაწეული რეკომენდაციების გარდა ჩვენ დამატებითი უსაფრთხოების ღონისძიებები და მივიღეთ გადაწყვეტილება დროებით გავაუქმოთ გასასინჯი ოთახები. თუმცა ამის კომპენსირებას ჩვენს გავაკეთებთ იმით, რომ ადრე კომპანიის წესდებით არსებული გაცვლა დაბრუნების დღეების იქიდან გამომდინარე, რომ დეტექტორებია დამონტაჟებული, ხმას სუდად მოდის და თუ შეიძლება აქეთ გადმოვინაცვლოთ. ეხ გასახდელ ოთახებზე ვსაუბრობთ. დიახ, ესე იგი ჩვენ თუ ადრე გვქონდა დაბრუნებაზე 3 დღე გათვალისწინებული, ხოლო გაცვლაზე 7 დღე, ჩვენ ამ ვადებს ვზრდით 2 კვირამდე, ანუ 14 დღის განმავლობაში ჩვენს მოხმარებელს ექნება საშუალება, რომ შეძენენ ნივთი მოიდანოს და დააბრუნოს ან გადაცვალოს სხვა ნივთში. რაც შეეხება უკვე თავად ამობრუნებულ ნივთს, ჩვენ გვაქვს ახალი პროცედურები, ჩვენ ამ ნივთს დავამუშავებთ თერმულად, ორთქლის უთოვებით და შემდეგ ასე ვთქვათ, საკარანტინე ზონაში მოვათავსებთ მას 48 საათამდე ვადით და მხოლოდ შემდეგ დავაბრუნებთ ისევ
მივიღებ სავაჭრო სივრცეში სხვა მომხმარებლების მიერ. რომ დავასუსტოთ, მაგალითად, მე შევიძინე ეს შარვალი, უბრალოდ მივხვდი, რომ ჭირდება ემის ზომა სიტყვაზე საშუალო. ავიღე ვერბის ზომა, შეხების უფლება მაქვს, რომ ავიღო, შევათვალიერო და ასე. ამისათვის სხვადასხვა ღონისძიებები ჩვენ გვაქვს გატარებული, მაგალითად, ყოველი მაღაზიის შემოსასვლელში დამონტაჟებულია დისპენსერები, რომელშიც არის სადეზინფექციო სითხეები, დეზობარიები. ანუ მაღაზია მაქსიმალურად გაითვალისწინეთ ჩვენ ჯანდაცვის სამინისტროს რეგულაციები. ამ ხელის დამუშავებული ხელი დეზინფექციით გასაგებია ჩვენთვის ალბათ იყო ყოველთვის ეს ხელთათმანებით ალბათ გაუჭირდებოდა მომხმარებელს აღიქვას რა ქსოვილი ხო და ამისთვის არის ეს სითხები რომელიც გავაკეთებს დეზინფექციას და გვექნება დაცულია. წესი დაცულია. რაც შეეხება ფეხსაცმლის მაღაზიებს ამ შემთხვევაში რა ხდება? გვექნება ერთჯერადი წინდები, მან გვექნება ერთჯერადი პოლიეთილენი. პოლიეთილენიც შეიძლება დროებით და რასაკვირველია რეკომენდაციაც იქნება რომ აი ზედმეტად მუშევეხებით შეიძლება დამატებითი აბრები და ნიშნები და ესენიც გაკეთებ თუ რამე კონსულტაცია, კითხვა ან მასალის შემადგენლობა რაღაცა დაჯერდებათ მომხმარებელს ჩვენი თანამშრომლები ყოველთვის ზად იქნებიან სრული ინფორმაცია მიაწოდონ მომხმარებელს ამის თაობაზე. სამუშაო საათები ხომ არ შეიძლება? პირველ ეტაპზე სავარაუდოდ კი, რომ მაგასანებად ადრე ჩვენ მუშაობდით 10-დან 22 საათამდე, მაგრამ ეხლა მე მგონი პირველ ეტაპზე ვიხსნებით 11-დან 21 საათამდე, ან მომხმარებლებისთვის მაღაზია იქნება 11-დან 21 საათამდე. თუმცა 21 საათზე ჩვენ რასაკვირველია პირდაპირ ასე ვთქვათ, სახში ვერ მივდივართ, მე რეწყება მთელი მაღაზიის დეზინფექცია და ყოველდღიურად გაკეთდება. ბოლო კითხვა უნდა დაგისვათ აუცილებლად, საინტერესოა რამდენი ხანი უქმდება მაგალითად ზარა, მანგო, ბერშკა, სტრადივარიუსი, ანუ რიგი მაღაზიებია ჩამონათვალი, რამდენი ხანი არ გვექნება უფლება ტანისამოსის მორგეს. ეს ყველაფერს ჩვენ გავაკეთებთ უკვე კავშირის რეჟიმში. ჩვენ დავუკეთებთ ჩვენი მომხმარებლების აზრს, ახლა მათი აზრი ჩვენთვის ყოველთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო და ჩვენ პატივისცემდით მას და როგორი კავშირი გვექნება, როგორ გაამართლებს ეს ყველაფერი, როგორ კმაყოფილება იქნება და რასაკვირველია ეს არ არის მუდმივი ღონისძიება და ეს არ იქნება ხანგრძლივი პერიოდით გატარებული. ყველაფერი სიტუაციიდან გამომდინარე და ბოლო კითხვა, დაბრუნება რამდენი ხნის განმავლობაში შეგვეძლება, რა თქმა უნდა, გადახდის ქვითართან. 2 კვირის განმავლობაში. ასაგებია ძალიან დიდი მადლობა წარმატებებს გისურვებთ. მე დავამშვიდობები ჩვენს მაყურებელსაც კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ თქვენთვის სპეციალურად მუშაობდი ერთ-ერთი მაღაზიიდან, მანგოდან და აუცილებლად უნდა გაჩვენოთ, რომ გაუქმებულია სამი შემოსასვლელი აქვს კონკრეტულად ამ მაღაზიას და გაუქმებულია 2 შემოსასვლელი, დარჩენილია მხოლოდ 1, იმისათვის, რომ მომხმარებელმა ყველა წესი, დისტანცია იქნება, ეს დეზობარიერი, ხელის დეზინფექცია თუ ასე შემდეგ დაიცვას ზედმიწევნით. მე გემშვიდობებით და კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ მაღაზიები ტანსაცმლისა და ფეხსაცმლის ორშაბათიდან გაიხსნება. ველოდებით უკვე მაღაზიების გახსნას. მადლობა მაიკოს, მას აღარ ესმოდა ჩვენი ხმა. მადლობა მაიკოს იმისთვის, რომ მოგცა შესაძლებლობა უფრო მეტი დეტალი მოგვესმინა იმის შესახებ, იმ წესების შესახებ, რისი დაცვაც ორშაბათიდან ყველას მოგვიწევს. და უნდა შემოგვიერთდეს გიორგი ცხადაძე, ზუსტად ახლა თამაშებით, დაპირებული თამაშებით, აჩო და ქეთოს ჩვენთან ერთად არიან და ისინი ჩაერთვებიან ამ თამაშობებში. კიდევ ერთხელ დილამშვიდობისა გიორგი. და მივესალმები კიდევ ერთხელ. მე შეიარაღებული მოვედი, მარტო თამაშებით არ მოვსულა. ცოტა გავხალისდეთ. ესე იგი, ძალიან რთული თამაში მოვიტანე სხვათა შორის. არ გეგონოთ, რომ სადმე Google-ში მოძებნით ამ თამაშს. თამაშის სახელია მერაბი კარგი ბიჭია. აუ. ვებზადებით ყველა ერთად, მოვიდნენ ჩვენთან ერთად და ჩვენ ამ თამაშებს დარწმუნებული ვარ. მერაბი კარგი ბიჭია, ესეთი თამაში. ეხლა წესებს ავხსნით და ყურადღებით მომისმინეთ, ძალიან სახალხო. მაგას წესი არ ჭირდება, ჩემო გიორგი. ყველაფერი ჩაჯდეს წესებში. ესე იგი, მე მაქვს ფურცელი, სადაც წერია მერაბი კარგი ბიჭია. ეს უნდა ავაწყოთ. ახლა მე ამას დავჭრი და შემდეგ ამას ასე გავჭრით. ჩემი მჭრელი დანი ჩემძლა დაგეხმარო და დასერო ყველაფერი დავჭერა. როგორ ეს მაგრატები ფუკა გაჭირდა ჯობია ჩვენ წავიღოთ. ასეთი რამე გავაკეთოთ. ოღონდ ეხლა უნდა გავართულოთ ყველაფერი. ავრევ ესე იგი მე ამას უბგერებს. და მერაბმა უნდა დაალაგოს ეს ასობგერები. და დრო არის და დრო არის მაქსიმუმ 1 წუთი. 1 წუთში და კიდე ერთი პრინციპია, მე მგონი უნდა გავართოთ და ველაპარაკოთ და დავაყენოთ. ეს არიელია გადავდოთ. ეს ასე იმიტომ მოვიტანე რომ ვერ გააკეთე ესე იგი კარგი ბიჭი არა. სხვა ტექსტი რო დაწეროს შეიძლება, ლოგიკური ტექსტი. აი ასე, მერაბ. ოღონდ ხმელად ესე იგი კონცენტრირება უნდა გააკეთო იმაზე რომ რაც შეიძლება სწრაფად უნდა დაალაგო ეს ტექსტი. ახლა ცოტას გავართულეთ. ასე და ასე. всё, ყველაფერი მზად არის.
შეგვიძლია აურიოთ და დავიწყოთ, ხო? მე რა ნუკი არეულია. მინდა ჩვენ გვაქვს თემა დავეხმაროთ თუ პირიქით უნდა გავაროთ არა, ჩვენ არა დავეხმაროთ, იმიტომ რომ ყველას მოგვიწევს ამ თამაშის თამა. მერაბი კარგი ბიჭია. ცოტა უკან გავწევ, რომ წინ დავალაგო ამის პარალელურად მოგვიყევი რა მზადდება დღეს ჩვენ სამზარეულოში და თან დაიწყე. არა, ეხლა თავარი ამბავი. სამზარეულოში ამთავრდება ეს მოყვეთ, მაგრამ მე გეტყვი ისეთ თემას, რა თემაზეც შენ არ ხარ, რა თქმა უნდა, არ ელოდები ამ თემას და ამ თემაზე უნდა დაიწყოს საუბარი, რაც შეიძლება სწრაფად, ოღონდ თან ეს უნდა აწყო, მაგრამ თავარი შენი ყურადღების კონცენტრირება არის სწორედ აი ამის აწყობა. თან უნდა ისაუბრო. მე მგონი ცოტა რთული წესებია, მაგრამ შენ შეძლებ მე რა. ვეცდები ყოველ შემთხვევაში. კარგი, რაღაცა. მოკა. ამ თემას ყველა არ გამიმეტა ბოლო. კიდე გექნება შეიძლება. არა, მართლა არ მაქვს. გაჯიბული. აბა მარა. კარგი, მოდავიწყოთ. თემა გამოუშვი. თემა. და ამ თემაზე რამე ისტორიად მოყვე? ამ თემაზე რაც იცი ამ თემაზე და რაც გაგიგია, რაც შეიძლება სწრაფად უნდა ილაპარაკო და ოღონდ თავარი ყურადღების კონცენტრირება არის ამაზე. იშველე და არა. რო აწყო მერაბი კარგი ბიჭია. კარგი. თემა არის ბრუსლი. წავიდა. ესე იგი, შენ ბავშვობაში მახსოვს ბრუსლი და ჩაკ ნორისი ჩხუბობენ, ხო და ხო და სწრაფად ილაპარაკე. ვერ ლაპარაკობ, მაცა. აწყობდა გენდა. კარგი, ხო, მახსოვს ფილმი, მოიცა ერქვა იმ ფილმს, და ბრუსლი რო თამაშობდა რაღაცა. ბრუსლის გვარი რა. ჯეკი ჩანი შეგიძლია ჩართო. რა გვარი მოუცე. ლი. მართალი. არა, ბრუსლი. სწრაფად. ჩაეკი. აჰა, ესე იგი. ხო და მახსოვს მე ბოლოში გაიჩნდა ჩაკ ნორისი. ხო რა? არა, ყოველთვის მეგონა რომ რაღაცა ბრუსლი მოერევა ჩაკ ნორისი ცემა ბიჭო, ცემა. ვაიცა, ჰა. ვიცი. ჩაკ ბრუსლი, ჰა? ბრუსლი ცემა ჩაკ ნორისი. მე მაგის აუცილებლად უყურებ ძალიან დამოკიდე. არ გექნება ნანახი, სხვათა შორის მოიცა ესე იგი, აქედან გამოდის ესე ჩაკ ნორისი მოდის ეს. იქიდან მოდის, წამოდი. იქიდან მოდის ბრუსლი. რომელი ხო, მოკლედ ეგრეა. ცემა ჩაკ ნორისი ბრუსლი. საბოლოოდ მაინც. და მე ბოლო ის მახსოვს ჩაკ ნორისი ესე წერს ჩაკ ნორისი და ბრუსლი მე და გადააფარა, გაიფერთხა და წავიდა. გემახსოვრებათ ეგ მომენტი. ისმენდები დაუკრათ, იმიტომ რომ ძალიან მაგრად შეასრულო თავის დავალება. კარგი, შემდეგი, მოდი ამ სკამზე შეიძლება რკეთო დავცვა? ოპა, მერაბი კარგი ბიჭია უნდა ავაწყო. მერაბი კარგი ბიჭია, თამაშობთ ყველა, ოღონდ შენ დააწყო ამ შემთხვევაში, ოღონდ თემა რა თქმა უნდა სხვა იქნება, ბრუსლი და ჩაკ ნორისი. სამზარეულოსთან დაკავშირებული ალბათ, ხო? როგორ უნდა მოამზადო საუბარი? კარგი, მოემზადე. მოდი გავუშავოთ, ესე კარგად იყოს. ოღონდ რაც შეიძლება სწრაფად უნდა ილაპარაკო, მერაბი ცოტას იცინოდა და იმაში ასწრებდა რომ დაელაგე. კარგი, 1 2 და 3. ბორშის ინგრედიენტები. ბორშის ინგრედიენტებისთვის ჩვენ აუცილებლად გვჭირდება ჭარხალი, რომელიც მთავარი ინგრედიენტია ბორშისთვის. შემდეგ გვჭირდება კომბოსტო, რომელიც მე ძალიან არ მიყვარს, მაგრამ აუცილებელია. ასევე ბორში რომ გამოდის წითელი, უნდა აუცილებლად ვთქვა, რომ გვჭირდება ჭარხლის წინასწარ მომზადება ღუმელში და ღუმელში როცა მას მომათავსებთ, ჭარხალი გამოუშვებს თავის ფერებს და გახდება ესე რა ვქვა, გახდება უფრო მუქი და გამოვტოვე სადღაც. კარგი ბიჭია. კაია. ეხლა ვენიცულის მელოდიებში რომ ახსენებდე რა ქალს ყვარეზი ხარ. მე მგონი უშანსოდ დავმარცხდი. აი ბორში ყოველთვის აჯობებს ბრუსლის, მინდა გითხრა და მაგიტომ გავიმარჯვე. ხო, ბორში გაძლიერია. დაჯექი, აბა. კარგი, აჩო მოდი. ვერთო შევიშველი. აჩოს ესეთ თემა შეგვურჩია, ძალიან კარგი. მე რა ხელები მანახე რომ ავურებ. მოიცა ამიკაპიჭო რა ესე. ჩაწყობებს არ ვიღებ. მე ეს ტრანსებში ძალიან უუნარო ვარ, მოდის. კარგი, აბა რაც შეიძლება, აი ქეთომ როგორც ილაპარაკა, ძალიან სწრაფად ილაპარაკო და მთავარი კონცენტრირება არის აწყობაზე. კარგი, თემა. მე უნდა ვირჩიო. სელენდიონი ილაპარაკე და ქართული ტრადიციები. ოღონდ ეს ყველაფერი სელენდიონი და ქართული ტრადიციები რაც წარმოგიდგენია. ის იყო ერთ-ერთი რომ არასოდეს 2007 წლამდე არავის არ ქონდა კომპიუტერები. მე ესე მახსოვს და პირველი ჩემი კომპიუტერი, როდესაც მე ვიყიდე, ერთ-ერთი პირველი რასაც უყურე, იყო ერთი კაცი, რომელიც ესე თოჯინას ალაპარაკებდა ხელი და ძალიან საინტერესო იყო. და ამ რატო გამახსენდა ახლა სელენდიონი ამაზე რა?
მაგასაც მოვიფიქრებ ერთი წამიმაცადეთ. ხო, არა, რატომ მართლა ეს თოჯინა ლაპარაკობდა სელენდიოზე და ძალიან ბევრს იცინოდა კი და რაღაცებს ხუმრობდა და საერთოდ არ ვიცოდი მაშინ ვინ იყო სელენდიონი და ყველაზე საცილო იცით რა არის. არც ახლა არ ვიცი ვინ არის სელენდიონი. არაფერი არ შეცვლა 2007 წლის მერე. მოდი ადექი, მოდი. ბრავო. სელენდიონის კადრი გააკეთეთ. ფილმი. აი ეს არის სელენდიონი. ეკა. მე მოვიტანე თამაში. ეკა ჯერია. სელენდიონი ვინ არის? ტიტანიკის იმაზე რო დგას ესე რომ ვინ ღერის, კაცო? ვინც კარგი, ეკას თამაში ძალიან მნიშვნელოვანი თემა. ესე იგი, ეკას თემას ახლა ვიფიქრე სხვათა შორის რა ყოფილიყო ეკას თემა. რაო? ეკა, ესე იგი, შენ საუბრობ ძალიან აქტუალურ თემაზე, ბოლო დროის აქტუალურ თემაზე. ძალიან ცოტა დრო მაქვს, უნდა დავიწყო. კორონავირუსი პლუს მასონები. სრაბად, მასონები და კორონავირუსის კავშირი. კორონავირუსი, მოკლედ კორონავირუსი, ну, ეხა შედარებით შეგვიმცირდა რაოდენობა დაინფიცირებულების, მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ უნდა მოვუძუნდეთ შესაბამისად, უნდა მაქსიმალურად ყველა ყურადღებით ვიყოთ, რომ არ გავრცელდეს ვირუსი თავიდან. მასონები. აღიარეთ, ეხლა რა მოგონება გაჩვენებობა. არა, მართლა აღიარებ. ცოტა გოგოები ყველაზე ზაბადა. ეს კარგი გოგოები არიან, ეს უნდა მოგეტანა. შემდეგ თამაშს მოეგონა. თემა და მოეცა მოლეკულური სამზარეულო, კაი. ასე ცოტა გავხალისდით და ხალისიანად დავიწყეთ დილა ჩვენ ბევრი ვიხალისეთ და ამინდის პროგნოზი ძალიან მნიშვნელოვანია რომ წავიკითხოთ და როგორი ამინდი გველოდება დღეს ამას ქალაქების მიხედვით გეტყვით. ბათუმში 28 გრადუსამდე გაიწვება ჰაერის ტემპერატურა, ფოთში 29 გრადუსი დაფიქსირდება, სოხუმში 29 გრადუსი, ზუგდიდში კი 32 გრადუსს კვირდებიან სინოპტიკოსები. ცაგერი 29 გრადუსი, მესტია 25 გრადუსი, ოზურგეთში სინოპტიკოსები +30 გრადუსს კვირდებიან, ამბროლაურში კი ჰაერის ტემპერატურა 30 გრადუსამდე გაწვება. ახალციხე 30, სამტრედია 30 გრადუსი, ქუთაისში ჰაერის ტემპერატურა 33 გრადუსამდე აიწევს, ხაშურში კი 30 გრადუსი დაფიქსირდება. ბორჯომში მზე გვაქვს ღრუბლებში 30 გრადუსამდე გაწვება ჰაერის ტემპერატურა, ბაკურიანში 27 გრადუსი დაფიქსირდება, გუდაურში 15 გრადუსამდე გაწვება ჰაერის ტემპერატურა, ცხინვალში კი +30 გრადუსი დაფიქსირდება. გორი 32, თელავი 30, რუსთავში 31 გრადუსი, ჩვენს დედაქალაქში კი თბილისში მშვენიერი ამინდია, ჰაერის ტემპერატურა 30 გრადუსამდე გაწვება. აი ესეთი ამინდი გველოდება დღეს. და 20 გრადუსს უკვე აფიქსირებს ჩვენი თერმომეტრი, საკმაოდ თბილი დილა ჩვენს და დედაქალაქში. დიდი მადლობა, კარგი განწყობი თამაშობები ამით არ სრულდება, ჩვენ სრულდება შემდეგ ჩათვლში გავაგზავნებთ. მოგესალმებით კიდევ ერთხელ დილა ფორმულაზე აგრძელებს თქვენთვის მუშაობას. არჩილ მარშანია ჩვენთან ერთად იმისთვის, რომ უფრო მეტი ვიცოდეთ კორონავირუსზე. მოგესალმებით კიდევ ერთხელ. დილა მშვიდობისა კიდევ ერთხელ ვაქცინები და მოგესალმებით. მედიკამენტები იქნება ამ ჩართვის თემა. კი, ვაგრძელებთ კორონავირუსის საუბარს. კიდევ ერთხელ მინდა ხაზი გაუსვა, რომ სიფრთხილე არსა და არ უნდა დავკარგოთ. ის რომ პირველი ეტაპის წარმატებით გადავლახეთ, არ ნიშნავს იმას, რომ ყველაფერი დამთავრდა. ხო, ახლა ვისაუბროთ მკურნალობაზე და ვაქცინაზე, ანუ რა ვიცოდით ან რა გვეგონა და ახლა რა მონაცემები გვაქვს. მკურნალობაზეც და ვაქცინაზე ჯერჯერობით რაღაც დიდი სიახლეები არ არის სამწუხაროდ, განსაკუთრებით მკურნალობაში, იმიტომ რომ ჯერჯერობით არ არსებობს ერთი რომელიმე მაღალეფექტური პრეპარატი, რომელიც შეიძლება გამოვიყენოთ წარმატებულად COVID-19-ის სამკურნალოდ. ყველაზე თქვა ცნობილი მედიკამენტები ეს იყო პლაქვენინი, გვახსოვს. თუმცა პლაქვენილზე ვიცით რომ რაღაცა ის მოხდა, ხო, საქართველოშიც აღარ გამოიყენებენ უკვე ამ წამას, ამოიღეს. კლინიკური კვლევები გაჩერდა, იმიტომ რომ ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციამ დროებით შეაჩერა კლინიკური კვლევები. რაც იმას ნიშნავს, რომ კიდევ კარგად უნდა დამწუნდნენ სარგებელსა და რისკებში და შემდეგ ან გააგრძელებენ, ან არ გააგრძელებენ. თუმცა უნდა ითქვას, რომ ჯერჯერობით რა კლინიკური კვლევების გვაქვს და შედეგები რაც გვაქვს, მაღალეფექტურობას ეს პრეპარატი სამწუხაროდ არ აქვს. და ასევე აქვს ძალიან ბევრი გვერდითი მოვლენა. და გვერდითი მოვლენები, რა თქმა უნდა და არითმიაზე სერიოზულ გავლენას აქვს. კი, სხვადასხვა გვერდითი მოვლენები შესაბამისად ის უნდა იყოს დანიშნული მკურნალი ექიმის მიერ და თქვათ საერთო კონსენსუსის შედეგად. მეორე
ყველაზე გახმაურებული მედიკამენტი ეს იყო რემდესივირი, თუ გვახსოვს, ამაზე იყო ძალიან დიდი საერთაშორისო მასშტაბის გამოხმაურება. თუმცა იმის მიღება საქართველოში ჯერჯერობით ჩვენთან ხო როგორც ხდება არ დაწყებულა, თუმცა ამ პრეპარატმაც ყველაზე მთავარი რაც არის სიკვდილიანობის შემცირებაში შედეგები ჯერჯერობით ვერ აჩვენა, თუმცა არის რაღაცა დრო შეამცირა. არსებობს კითხვის ნიშნები ამ მედიკამენტის და ამ კვლევის გარშემო, თუმცა ჯერჯერობით რაც არის, ეს ვიცით, რომ კურნალობის ხანგრძლივობას, ასე თქვა და ავადობის ხანგრძლივობას ამცირებს. შემდეგში მომავალში ეს კვლევები, სხვადასხვა კვლევები გვაჩვენებენ რა და როგორ. ყველაზე მნიშვნელოვანი ჩემი აზრით არის ვაქცინა. ვაქცინის გარშემო სამწუხაროდ სასაცილოა, თუმცა სატირალი რო არ იყოს, დაიწყო ძალიან დიდი ანტივაქსერული საუბრები და რიტორიკის გავრცელება. სასაცილო, იმიტომ რომ ბრიტანეთში რაღაც გამოცადეს ამდე ერთი თვის წინ დაახლოებით ბრიტანეთში, ამერიკის შეერთებულ შტატებშიც კი ბატონო, მაგრამ ყველაზე უცნაური ის არის, რომ ჯერ არ შექმნილ ვაქცინაზე უკვე დაიწყო კამპანია. ასე თქვა, ხო, ესეთი საუბრები. ხარებს ხოლმე არჩილ, ხო? ვიცით, რომ ამ შემთხვევაში ერთადერთი ხსნა არის გქონდეს მედიკამენტი, ან გქონდეს ვაქცინა, რომ საერთოდ დავამარცხოთ, იმიტომ რომ ვიცით, რომ მეორე ტალღა იქნება, შეიძლება მესამე ტალღაც იყოს, ხო? შესაბამისად, თავარი იარაღი მის წინააღმდეგ იქნება სწორედ ეს. თუმცა უკვე ხელი შემშლელები ყავს ამ. უკვე ხელი შემშლელები ყავს, ეს არის არაინფორმატიულობა და დეზინფორმაციის სხვადასხვა მეთოდები, რომელიც უკვე ფსიქოლოგიურად ძალიან მუშაობს, ასე ვთქვათ, მასაზე და როდესაც რაღაცა არ ვიცით, ძალიან მოწყვლადები ვართ ადამიანები, რომ რაღაცა ვთქვათ, დავიჯეროთ. ერთ-ერთი არგუმენტი, რაზეც მინდა ხაზი გაუსვა, ეს არის, რომ ხშირად გაიგონებთ ხოლმე ან სხვადასხვა მედიკამენტზე ან ვაქცინაზე ის, რომ აი ჩვენზე ექსპერიმენტებს ატარებენ. რამოდენიმე წლის წინ იყო ასევე ერთი ამბავი ატეხილი აფრიკაშიც, აფრიკელი მოსახლეობაც აპროტესტებდა იმას, რომ აფრიკა თქვენი გამოსაცდელი ლაბორატორია არ არის და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, მაგრამ ხაზი უნდა გაუსვათ, რა განსხვავება არის ექსპერიმენტსა და კლინიკურ კვლევას შორის. ექსპერიმენტები ადამიანებზე არ ტარდება, ექსპერიმენტები ტარდება ცხოველებზე. სამწუხაროა ესეც რა თქმა უნდა, რომ ცხოველებზე გვიწევს ექსპერიმენტების ჩატარება, მაგრამ ეს არის ის ფასი, რაც გასობრიობა იხდის ჩვენი კეთილდღეობისთვის, ჩვენი სიცოცხლის და ჩვენი შვილების სიცოცხლისთვის, რადგან თითოეული მედიკამენტი თუ ვაქცინა, რაც კი გვაქვს ჩვენ ოჯახში და სასაც გვაძლევენ სამავთყოფოში, ყველაფერი ეს ექსპერიმენტულად ჯერ გამოცვლილია ცხოველებზე, შემდეგ გადადის ადამიანებს. და მეორე არის არჩილ, მეორე მხარე არის ხანგრძლივი დროის მერე რა სიზამს ამაზეც კითხვები ჩნდება, ხო? შეიძლება რაღაც ერთი თვის მანძილზე, ორი თვის მანძილზე არ ქონდეს რეაქცია, მაგრამ რას გამოიწვევს თქვა 1 წლის შემდეგ, ან 6 წლის შემდეგ. რა თქმა უნდა, თუმცა აქ არის რა, როდესაც კლინიკური კვლევები ტარდება, კლინიკური კვლევები მოიცავს რამოდენიმე ძალიან რთულ საფეხურს და მედიკამენტი იქნება თუ ვაქცინა ძალიან დიდი გამოცდის შემდეგ გამოდის, ასე ვთქვათ, მარკეტზე მოხმარებისთვის. ამიტომაც ის, რომ ხანგრძლივ დროში რაღაცა განსაკუთრების სასწაული შეიძლება გამოიწვიოს, ამის ალბათობა არის თითქმის 0 და ესეთი ალბათობა ყველაფერზე შეიძლება ვივარაუდოთ. შესაბამისად, უნდა გვახსოვდეს ისიც, რომ კვლევა ჩატარდება საქართველოში, აფრიკაში, ამერიკის შეერთებულ შტატებში, რუსეთში თუ იაპონიაში, ყველგან მიდის ერთ დონეზე, მაღალ დონეზე, პაციენტი არის ყოველთვის დაცული, რა თქმა უნდა. ძალიან დიდი მადლობა არჩილ ამ თემას რომ შევეხეთ. კორონავირუსის საუბარს ჩვენ ამით არ ვასრულებთ. უკვე სტუმართან ერთად დაგვიბრუნდება არჩილი მომდევნო საათში. აუცილებლად დროებით. ჩვენ კი შეგვიძლია გავაგზავნოთ სხვა თემით, ხვალიდან მუნიციპალური ტრანსპორტი აღდგება. ლევან ლომიძე უნდა შემოგვიერთდეს, რომელიც მიკროავტობუსებზე გვესაუბრება და წინა ჩართვაშიც ისაუბრა. ნახეთ როგორ კი ბატონო. დეზინფექცია მიკროავტობუსების ეს პროცედურა ყოველდღიურად უნდა ჩატარდეს ამ ჩართვაში რაზე ისაუბრებს ლევანი უკვე თავად. კიდევ ერთხელ დილამშვიდობისა ლევანი. კიდევ ერთხელ დილამშვიდობისა მერაბ. გუშინ საქართველოს პრემიერ-მინისტრმა გააკეთა განცხადება და დააგვიანოსა, რომ 29 მაისიდან მოხდებოდა საქართველოს მასშტაბით საზოგადოებრივი ტრანსპორტის აღდგენა. ხვალიდან უკვე დედაქალაქში გამოჩნდება ავტობუსები, მიკროავტობუსები და მეტრო, ხოლო 8 ივნისიდან უკვე დაიწყება საქალაქთაშორისო ტრანსპორტის მიმოსვლაც. თუმცა საზოგადოებრივი ტრანსპორტის გამოჩენას გარკვეული თანდართული წესებიც მოყვა. პირველი წესი არის ის, რომ მძღოლებსა და მგზავრებს უნდა ეკეთოთ მგზავრობისას პირბადე. ასევე უკვე იგრძელება ფეხზე მდგომი მგზავრის მიკროავტობუსი, კონკრეტულად მიკროავტობუსი აყვანა და ასევე იგრძელება გამაგრილებელი სისტემის ჩართვა, მძღოლმა კი მხოლოდ ღია ფანჯრებით უნდა მოახდინოს მგზავრთა გადაყვანა. დღეს ჩვენთან ერთად იმყოფება კომპანია თბილისის მიკროავტობუსის გენერალური დირექტორი დავით ასანიძე. მოგესალმებით ბატონო დავით. საზოგადოებაში ბევრი კითხვა გაჩნდა და პირველი რაც მაინტერესებს, ვინ გააკონტროლებს მგზავრებსა და მძღოლებს, რომ მათ სახის ნიღბები ეკეთოთ მგზავრობისას. კი ბატონო, ჩვენი მიკროავტობუსები არც ისე დიდია მოცულობით და შესაბამისად იქ დამატებითი
პერსონალის აყვანა ამისთვის არ არის მიზანშეწონილი, შესაბამისად ამ ეს კონტროლი დაევალება რა თქმა უნდა მძღოლს. მძღოლი იქნება ვალდებული, რომ მგზავრი, რომელსაც არ ეკეთება პირბადე, არ ამოუშვას მიკროავტობუსში და თუ სამწუხარო ესეთი ფაქტი მოხდება, რომ არ დაემორჩილება მგზავრი, უბრალოდ მექანიზმი ის არის, რომ ის უნდა გაჩერდეს და არ წავიდეს, სანამ ეს მგზავრი არ დაწოვებს მიკროავტობუსზე. რაც შეეხება კონდიცირებას, ზაფხულობით ხშირად სეზონის მოსვლასთან ერთად გარკვეული მოთქმა იმის შესახებ, რომ კონდიცირება ზოგადად საზოგადოებრივ ტრანსპორტში გამართული არ არის, იწყება ხოლმე. ახლა უკვე ზოგადად აეკრძალათ კონდიცირების ჩართვა და ღია ფანჯრებით უნდა იმგზავრონ მძღოლებმა. ხო, აი ამ მძღოლების გაკონტროლება როგორ მოხდება? ამ თქვა წინასწარ რაიმე სახის ტრენინგს თუ გაივლიან ისინი ხვალამდე. დიახ, რა თქმა უნდა, ამ მძღოლებთან ეს დღეები მუშაობა მიმდინარეობს, რა თქმა უნდა, ახსნა განმარტებით სამუშაოები. რაც შეეხება კონდიციონერებს, ამის მიზანი ალბათ ხვდებით, იმიტომ რომ კონდიციონერი დახურულ სისტემაში მუშაობს, ხოლოდ შიდა ჰაერს ატრიალებს და ვენტილაცია რომ თავისუფლად მოხდეს, საჭიროა ფანჯრები რომ ღია იყოს. შესაბამისად, კონდიციონერი ჩართული არ იქნება. ამას ჩვენი სამსახურის თანამშრომლები გასვლისასაც გააკონტროლებენ და კიდევ გვყავს მობილური ჯგუფები, რომლებიც მუდმივად ქალაქში გადაადგილდებიან და რაიმე ტიპის დარღვევებს მძღოლებისგან მარტო ამას არა დაუშვათ, სიგარეტს მოწევს ან და ასე შემდეგ. ისინი ამასაც გააკონტროლებენ, მათ შორის რომ ფანჯრები ღია კონდეს და კონდიციონერი არ იყოს ჩართული რა. საზოგადოებრივ კონკრეტულად მიკროავტობუსებში უკვე აიკრძალა ფეხზე მდგომი მგზავრების აყვანაც, ხო? კონკრეტულად ციფრებში რომ მოვაქციოთ, მონაცემები, რამდენი მიკროავტობუსი ემსახურება დედაქალაქს და რამდენი მგზავრის გადაყვანა შეუძლია ერთდროულად ერთ მიკროავტობუსს? ჩვენ საკუთრებაში ჯამურად 2000 მიკროავტობუსზე მეტი ყავს, თუმცა ყოველდღიურად ხაზზე დაახლოებით 1300-1500 მიკროავტობუსი გადის. დანარჩენი სარეზერვოა. თითოეულ მიკროავტობუსში არის 16 დასაჯდომი ადგილი. შესაბამისად, თუ ფეხზე დგომა არ იქნება 16 მგზავრის გადაყვანა, მაქსიმუმ 16 მგზავრის გადაყვანა მას მაინც შეეძლება. თუ შეეძლება, ხვალიდან სრული დატვირთვით მოემსახურებიან მიკროავტობუსები თბილისში? ხვალიდან და გავალთ, მაქსიმუმ რამდენიც საჭირო იქნება გავალთ, იცით რა, ჩვენ ვფიქრობთ, რომ ჯერჯერობით მგზავრთ ნაკადი ცოტა შეზღუდული იქნება, მაგრამ იმის დამიხევით, როგორი მგზავრთ ნაკადი იქნება, ჩვენ გვაქვს რეზერვები, როგორც მოგახსენეთ, რომ გავზარდოთ მიკროავტობუსების რაოდენობა იქამდე, რამდენიც საჭირო იქნება. თუ იგეგმება რაიმე ცვლილება, მაგალითად თუ შეეძლება მგზავრობის საფასური, ამაზეც გარკვეული კითხვები დაისვა უკვე სოციალურ ქსელებში და ამავდროულად მარშრუტები ხო არ იცვლება, ვთქვათ, თუ იგივე მარშრუტით გადაადგილდებიან. არა, მარშრუტები ძველი დარჩა, რა თქმა უნდა, რაც იყო აქამდე, ქალაქის საკრებულოს მიერ დამტკიცებული მარშრუტებია ეს. რაც შეეხება ტარიფს, რა თქმა უნდა, არ განიხილება ახლა არაფერი ცვლილება ტარიფში. და ანგარიშტორებასთან დაკავშირებითაც ერთ კითხვას დაგისვამთ, როგორ მოხდება მგზავრობის დასრულებისას თანხის გადახდა? იცით რა არის, ჩვენ რა თქმა უნდა ვერ შევზღუდავთ ქეშით გადახდას, იმიტომ რომ მგზავრთა ნაწილს, დიდ ნაწილს სამწუხაროდ ჯერჯერობით არ აქვს ელექტრონული ბარათები, ან ჩვენ მიკროავტობუსებში შესაძლებელია მეტრომანით და საქართველოს ბანკის ბარათებით გადახდა. ვისაც ეს გადახდის საშუალებები არ აქვს, იმათ რა თქმა უნდა ვერ შევზღუდავთ, რომ ნაღდი ფულით გადაიხადონ. თუმცა კი რეკომენდაციას ვუწევთ რა თქმა უნდა ელექტრონულ გადახდებს. და ამ ფულის დეზინფექციაც ხო არ მოხდება? ეს ფული რა თქმა უნდა საღამოს მერე, როდესაც გარაში ბრუნდებიან და ვარდება, იქ უკვე ყველა პროცედურას რაც საჭიროა გაივლიეს ეს თანხები რა თქმა უნდა. არაერთმა ქვეყანამ პანდემიის მიმდინარეობის მიუხედავად მაინც შეძლო საზოგადოებრივი ტრანსპორტის აღდგენა და საკმაოდ წარმატებითაც. აი თქვენმა კომპანიამ თუ გადმოიღო თქვათ რაღაც გარკვეული გამოცდილებები სხვა ქვეყნებისგან? ჩვენ კონკრეტულად შემიძლია გითხრათ, რომ როგორც კი ესეთი პრობლემა შეიქმნა ქვეყანაში, სანამ გავჩერდებოდით 17 მარტს, სანამ ჩვენი კომპანია შეწყვეტა ფუნქციონირებას, მანამდეც დავიწყეთ სადეზინფექციო ხსნარებით მიკროავტობუსების დამუშავება და ამას ყოველდღიური ხასიათი აქვს, ასეც ვაპირებთ, რომ გავაგრძელოთ ყოველდღიურად ყველა მიკროავტობუსი სრულად დეზინფიცირდება საკმაოდ მაღალი ხარისხის პრეპარატით, რომელიც უზრუნველყოფს, რომ სრულად განადგურდეს შიგნით თუ არსებობს რაიმე ვირუსები და მეორე დღეს ის სუფთა და დეზინფიცირებული გადის ხაზზე რა. მადლობა, მე კი კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ ხვალიდან უკვე დედაქალაქში გამოჩნდება საზოგადოებრივი ტრანსპორტი, 8 ივნისიდან კი საქალაქთაშორისო ტრანსპორტის მიმოსვლაც აღდგება. კონკრეტულად კომპანია თბილისის მიკროავტობუსი კი COVID-19-ის გავრცელებისგან თავის ასარიდებლად დაიწყებს სამოშთო ტაქსების ყოველი სამუშაო დღის ბოლოს დეზინფექციას. მადლობა ლევან ამ თემის გაშლისთვის დაგემშვიდობებით. გავაგრძელოთ მთავარი თემით. რამდენი სითხე სჭირდება ადამიანს დამოკიდებულია სქესზე, ასაკზე, წონაზე, ფიზიკურ დატვირთვაზე, გარემო პირობებსა თუ კვებაზე. როგორ მივხვდეთ სვამთ თუ არა დღის მანძილზე საჭირო რაოდენობის წყალს. ენდოკრინოლოგი ქეთი ასათიანი არის ჩვენი სტუმარი, იმისთვის რომ რეკომენდაციები ზაფხულისთვის აქტუალური მოხდეს. ქეთი, ბევრი გვსმენია წყლის ირგვლივ, რომ აი 2 ლიტრა დღეში უნდა დავლიოთ, ან უფრო მეტი. არსებობს ეს დოზა, რამდენი უნდა დავლიოთ დღის მანძილზე? იცით, თუ გავითვალისწინებთ იმ ფაქტს, რომ
საშუალოდ ადამიანის ორგანიზმი 60% წყლისგან შედგება, რა თქმა უნდა შეიძლება ვიმსჯელოთ საშუალო რაოდენობაზე თითოეული ჩვენგანის მიერ რა რაოდენობით წყალი უნდა იყოს მიღებული. ბუნებრივია რომ წელიწადი სხვადასხვა დროს და ახლა უკვე იწყება ზაფხულში ეს მოთხოვნილება გაცილებით უფრო გაზრდილია. იცით, საშუალოდ აბსოლუტურად გეთანხმებით, თქვენ ბრძანეთ რომ ეს ძალიან ბევრ ფაქტორზეა დამოკიდებული. თუ ჩვენ ვიმსჯელებთ პრაქტიკულად ჯამრთელ მამაკაცზე, ზაფხულის პერიოდში მან უნდა მიიღოს საშუალოდ 13 ჭიქა წყალი, თუ ვისაუბრებთ ისეთ პრაქტიკულად ჯამრთელ ქალზე, ასეთ შემთხვევაში ეს ოდენობა შედარებით უფრო ნაკლებია და 9 ჭიქით შემოიფარგლება. აქაც არის ძალიან ხშირად ესეთი აზრთა სხვადასხვაობა. აი თუ არ მწყურია პირობითად. აი თუ მოთხოვნა არ მაქვს წყალი დავლიო მაგალითად. კეთი, უნდა ვიზრუნოთ ამაზე, რომ თუ არ მწყურდება, რამე პრობლემასთან გვაქვს საქმე? იცით, მე ვფიქრობ, რომ აუცილებლად უნდა დავადგინოთ მიზეზი, რატომ არ გწყურია. იმიტომ რომ ალბათ ეს არ არის ბუნებრივი მდგომარეობა არა, თუმცა გამოგიტყდებით და გეტყვით, რომ ჩემს მიერ მიღებული წყლის ოდენობა ნამდვილად 9 ჭიქამდე ვერ ავდივარ. ალბათ აქვს ამას რაღაც თავისი განსაზღვრული ახსნა. თუნდაც ის რომ ფაქტობრივად დღის პირველი ნახევარი, მაინც როდესაც ექიმები ძირითადად ხედავთ და გვაქვს ესეთი შედარებით უფრო უმოძრაო ცხოვრების წესი, ჩემი ფიზიკური აქტივობა ფაქტობრივად არაფერში არ მდგომარეობს, არა, დილის 9 საათიდან პირობითად 5 საათამდე. ფიზიკური აქტივობის ხარისხზეც არის, რა თქმა უნდა, დამოკიდებული რა რაოდენობით წყალს მიირთმევ. თუმცა, რა თქმა უნდა, ვისურვებ რომ კეთილგონიერებით განწყობის შექმნით, რომ წყალი არის სრულიად სავალდებულო, სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი, შესაძლოა რაღაცა ოდენობით ჩვენი თავის мотиваცია რომ მივიღოთ წყალი. აი, ცოტა დავაძალოთ, აი რა ვურჩიოთ ასეთ დროს, იმიტომ რომ ფაქტია, რომ ცოტა უფრო მეცმას რო ვიწყებთ, მე თითქოს უფრო გვინდება. აი რა როგორ მივიდეთ იქამდე, რომ სასრულ დოზამდე ავიდეთ, თქვა. იცით, მოდით ალბათ უპირველეს ყოვლისა განსაზღვროთ რისთვის არის აუცილებელი წყალი. ანუ რას ფუნქციას ასრულებს წყალი ჩვენს ორგანიზმში. როდესაც ვართ სათანადო დატენიანებული, ანუ როდესაც არ გვაქვს გაუწყლოვანება, ანუ დეჰიდრატაცია, როდესაც აცილებულია თავიდან, ეს გვაძლევს არაჩვეულებრივ შესაძლებლობას ჩვენი სხეულის ტემპერატურის დარეგულირების. ფაქტობრივად ყველა უჯრედი თავისუფლდება იმ ტოქსინებისგან, იმ შლაკებისგან, იმ მინარევებისგან, დანალექებისგან, რაც მუდმივად უნდა ხდებოდეს, რისგანაც უნდა თავისუფლებოდეს ორგანიზმი. თითოეულ უჯრედამდე ადეკვატური ოდენობით მიდის ჟანგბადი. ყველა სასიცოცხლოდ აუცილებელი საკვები ელემენტი და ნივთიერება, რომ გამოიყვებოს ჩვენი ორგანიზმი და თითოეული უჯრედი. ასევე გამოვიყურებით, მე მგონი გაცილებით უფრო უკეთესად, რა თვალსაზრისით, კანი არის საკმაოდ ცეთი მკვრივი, საკმაოდ კარგი შეფერილობის, თმა, ფრჩხილი. მერწმუნეთ, რომ ეს ყველაფერი ამასთან კავშირშია. გამართულად მუშაობს თირკმელი, რომელი ერთი, იგივე დაუშვათ მეხსიერება, აძროვნება, ძალიან ხშირად, როდესაც ადამიანი არასათანადოდ არის დატენიანებული, მას აქვს ხშირი თავის ტკივილი, უხასიათობა, გუნებგანწყობის ცვლილება და ამ დროს იცით, აი ამ მარტივ ბანალურ მიზეზს კი არ ვეძებთ, რომ ეგებს წყალი მაკლია, არამედ ვიწყებთ რაღაც უფრო სერიოზული დაავადებების ძიებას. ამასობაში კი თურმე გაუწყლოვანებასთან გვაქვს საქმე. არის კიდევ ერთი მაგალითად პირობითად ის სხვა სითხეები, რომლებიც წყალს შეიცავს, მაგალითად ჩაის სახით ან ყავის სახით, ხო პირობითად. ყავასთან მე მგონი ცოტა სხვა ხო, ყავასთან სხვა საქმე გვაქვს, კი ბატონო. აი ჩაის სახით პირობითად რო დავლიო მაგალითად დღეში 5 ჭიქა ჩაი პირობითად. ეს შემიცვლის თუ არა იმას, რომ მივიღო რაღაც რაოდენობა წყალი, იგივე რაოდენობის 5 ჭიქა წყალი მაგალითად. იცით, წყალს ფაქტობრივად ალტერნატივა არ აქვს. იმიტომ რომ წყალს აქვს თავისი კუთვნილი ადგილი და საუბრობთ მინიმუმ ლიტრ ნახევარ წყალზე და მერე უკვე დამატებით ყველა სხვა სითხე. იცით, თქვენ ეს წყლის მიღება შეიძლება არა უფრო ჩაის და ყავის სახით, არამედ უფრო საკვებიდან, ხილიდან, ბოსტნეულიდან მიიღოთ და ამან შეიძლება რაღაცნაირად მეტაკლებად დააბალანსოს, მაგრამ მერწმუნეთ, რომ წყალს ნამდვილად ალტერნატივა არ აქვს, ამიტომ რაც შეიძლება მეტი წყალი, ოღონდ რა თქმა უნდა, ისე არა, ზოგი იცით შეუძლოდ ხდება ისეთ რაოდენობა წყალს იღებს. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ერთი რომ არ უნდა მოგვივიდეს ზედმეტი, თორე შემდეგ უკვე თირკმელს აწვება ეს ყველაფერი ტვირთად, ხო? არიან ასევე ადამიანები, რომ ხშირად წყურიათ, ხო? ანუ უფრო მეტ წყალს იღებენ მოთხოვნიდან გამომდინარე. თქვათ, მათთან რა გჭირდება, რა რჩევა გჭირდება, რომ რამე არ გამოგვეპაროს, ხო? იცით, როგორც სიჭარბე, ასევე უკმარობა ქმნის ორგანიზმისთვის განსაზღვრულ პრობლემებს, ბუნებრივია. საერთოდ წყლის მიღებას აქვს თავისი
არაჩვეულებრივი წესი. რაში მდგომარეობს ეს? ყოველთვის სასურველია რომ დილა დავიწყოთ პირობითად ერთი ჭიქაწყლით და არა უფრო მეტი ოდენობით, იმიტომ რომ ძალიან ხშირად, როდესაც სპეციალისტები ან ექიმები უწევთ რეკომენდაციას მინიმუმ ლიტრ ნახევარი წყლის მიღებას, ხშირად ეს აღქმულია, იცით როგორ, რომ მოდი მე დილიდან პირდაპირ გავიღვიძებ თუ არა, მივიღებ ნახევარ litrს და უკვე დამრჩება პირობითად თელი დღის განმავლობაში კიდევ 1 ლიტრი მისამართებლად და ასე არ გავაკეთოთ. ის ერთი ჭიქაც იმ სიკეთეს მოგვრის, რაც შეიძლება წყლის მიღება მიიღოს. წყლის მიღების წესები. საკვების მიღებამდე პირობითად 20-30 წუთით ადრე რომ მივიღოთ ერთი ჭიქაწყალი, ვეცადოთ რომ საკვების მიღების პროცესში წყლის მიღებისგან თავი შევიკავოთ, რათა საჭმის მომნელებელმა სისტემამ, ანუ ჩვენმა გასტროენტეროლოგიურმა ტრაქტმა სრულფასოვნად იმუშაოს და კარგად მოინელოს და აკუცმაცოს და შემდგომ უკვე შეითვისოს საკვები და უკვე საკვების მირთმევის დასრულებიდან 1 საათში სავსებით შესაძლებელია წყლის მიღება. აი ეს თუ იქნება დაცული, ეს არის ის ოქროს წესი, რომელიც პირობითად ჩვენი ჯანმრთელობის მდგომარეობას ძალიან გამოადგება. 25 წუთის საკვების მიღებამდე და მერაც გამიგია რომ 2 საათი მანამდე და 2 საათის შემდეგ ესე არ არის მიწია. მაინც მოვერიდოთ, საღამოს საათებში მოვერიდოთ. სასურველია რომ მოვერიდოთ, იმიტომ რომ რა თქმა უნდა ძილის სრულფასოვნებას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. ამიტომ დღის მეორე ნახევარში, რაც უფრო ინტენსიურად იღებენ წყალს, ეს რა თქმა უნდა ძილის დარღვევის წინაპირობა ხდება და შემდგომ აი ამ პროცესს რომ ხელი არ შეუშალოთ, მე ვფიქრობ რომ საღამოს მოვერიდოთ წყლის მიღებას. ასევე ზაფხული მოდის და ხშირად წაგვიკითხავს რომ თქვა თბილი წყალი, ანუ ჩაის დალევა, ანუ ამპერი როგორი წყალი დავლიოთ, თქვა ზაფხულში არის თუ არა რეკომენდებული გასაგრილებლად უფრო თქვა ცხელი წყლის დალევა და ცივი წყალი. ესეც ვიცი რომ თქვათ კარგი არ არის ჩვენი ორგანიზმისთვის, ხო? კი, ძალიან სასიამოვნოა ზაფხულში ცივი წყლის მიღება, თუმცა ძალიან სასიამოვნოა, მაგრამ ეს არის ასევე ანგინის განვითარების ერთ-ერთი ხელშემწყობი ფაქტორი და წინაპირობა. ძალიან ხშირად კარგად გაყიდული წყალი კიდევ ამატებენ ყინულის კუბებს იმისთვის რომ უფრო გაგრილდნენ. იცით, მე ვფიქრობ რომ ალბათ ის მიღებული წყალი უნდა გესიამოვნოს, იმ ტემპერატურის უნდა იყოს და ასეთ შემთხვევაში მე მგონი საფრთხე არ გვემუქრება რომ ბავშვის კაცს ხედავთ ახლა ჩვენს ეკრანზე და ბავშვები და წყალი. ვთქვათ, აქ როგორ რამდენად განსხვავებული არის. ძალიან მნიშვნელოვანია ის რომ ბავშვის ყოველდღიურ საკვებ რაციონში უნდა იყოს წყლის განსაზღვრული ოდენობა და არა სამწუხაროდ იმ გაზიანი და უშат სასმელების, რომელიც უხშირად უყვარს სამწუხაროდ. დიახ, ვაკაც თუ ზომიერება არ გვეღალატებს, აკრძალვა არ გაამართლა, რა თქმა უნდა, ამიტომ შეიძლება რაღაცაზე მშობელმა თვალი, რაღაც რაოდენობაზე თვალი დახუჭოს, მაგრამ წყლის მიღება ისევ და ისევ ალბათ პირადი მაგალითიდან გამომდინარე, როგორც მოვიქცევით მშობლები და რასაც ვურჩევთ ჩვენ შვილებს, მე ვფიქრობ, რომ ისინი ამას გაითვალისწინებენ. და კიდევ ერთი ფაქტორი ბევრს ახასიათებს, რომ ეს დაცლით, თქვათ, ერთი ბოთლი შეიძლება ერთ დალევაზე მიიღოს ერთმა ადამიანმა. თქვათ, აქაც ზომიერება რამდენად გვჭირდება და რამდენად მნიშვნელოვანია, რომ ერთიანად კი არა, აი რაღაცა ნელ-ნელობაში თანდათან. ხო, ან თუნდაც ერთ დალევაზეც ნელ-ნელა დავლიოთ ეს. აბსოლუტურად გეთანხმებით. იცით, აქ ალბათ უნდა გავმიჯნოთ რა მიზეზის გამო, ანუ რა მიზნით, რას ემსახურება ეს ერთბაშად აი ამ დიდი ოდენობის აი პირობითად ვარჯიშის შემდეგ, როდესაც ენერგია გამოცილი გვაქვს და აი ეს მოყუდებით როგორც აი აბსოლუტურად გეთანხმებით, ეს არის ალბათ ის მომენტი, როდესაც ეს უფრო დასაშვებია, ვიდრე ის რომ დაუშვათ შევასრულოთ ის დღიური რეკომენდებული ნორმა, ან პირობითად ხომ არ იმალება ამის მიღმა რაიმე სხვა რაღაც განსაზღვრული დაავადების ერთ-ერთი ნიშანი. იცით, როდესაც არის ესეთი გაძლიერებული მოთხოვნა, წყურვილი შეგრძნება, ერთის მხრივ შეიძლება იყოს გაუწყლოვანების ნიშანი, რომ ადამიანი არ არის სათანადოდ დატენიანებული და მას აქვს ეს მოთხოვნილება. მეორე მხრივ, მე როგორც ენდოკრინოლოგი, რა თქმა უნდა, აქ მაინც ვიფიქრებ, ხომ არ არის პრობლემური ნახშირწყლოვანი ცვლა. ანუ ხომ არ არის პრობლემა გლუკოზის მეტაბოლიზმთან და აი დაუშვათ ამ მიმართულებითაც ვურჩევდი, რა თქმა უნდა, ყურადღების მიქცევას. და კი, ბოლო, აი რითი მივხვდეთ, აი ეს ნიშნები თქვენ ჩამოთვალეთ, რომ შეიძლება დაღლილობაც თავის ტკივილს ამასთან იყოს კავშირში. გარდა ამისა, ვთქვათ, აი ჩვენს ორგანიზმს როგორ დავაკვირდეთ და რა ნიშნებით მივხვდეთ, რომ გვაკლია წყალი. იცით, თითოეულმა ჩვენგანმა იცის დღის განმავლობაში რა რაოდენობა წყალს იღებს. ეს ხომ არის აბსოლუტურად ბუნებრივი, რომ თუ ლიტრ ნახევარი არა, 1 ლიტრი წყალი მაინც იყოს მიღებული. ამიტომ ყველაზე უკეთესი ბარომეტრი და ესეთი როგორ შეგვიძლია ჩვენ ვართ ჩვენი ორგანიზმის, ასე ვთქვათ, რეაგირებს ძალიან კარგად ამ ორგანიზმის თითოეულ აი ასეთ გამოვლინებაზე. თავის ტკივილი, თავბრუსხვევა, ადვილად დაღლა, მოთენთილობა, ძილიანობა, ხშირ შემთხვევაში გაუმართავი კუჭ-ნაწლავის ტრაქტის გაუმართავი მუშაობა, ანუ პრობლემა ეს
ყაბზობისკენ მიდრეკილება პირობითად. ასევე ის რომ ისეთი სიხშირით არ დავდივართ პირობითად მოსაშარდად. შარდის შეფერილობა, რა თქმა უნდა, შარდი რაც უფრო ყვითელია, ან უფრო მუქი, ეს არის ის მარკერი, რომ ყურადღება უნდა მივაქციოთ სწორედ იმას, რომ ადამიანის ორგანიზმი არის გაუწყლოვანებული და ცოტა მეტი წყალი უნდა მივიღოთ. მოკლედ, ძალიან მნიშვნელოვანი რჩევები მივიღეთ ქეთირისთვისაც. თქვენ დიდი მადლობა და ყოველთვის ასე ნაყოფიერი არის ხოლმე, რა თქმა უნდა, თქვენი სტუმრობა. აჩო და ქეთო, თქვენ გაქვთ კითხვა? ჩვენ გქონდა აი ოსპზე რო ამდენი ვისაუბრეთ. დღეს გვინდოდა რომ დაგმოწმებოდით. თქვენი აზრი გვაინტერესებდა. მზადდება ჩვენ სამზარეულოში და ხო რამდენად პარკოსან სცენარებზე, ოსპზე, ლობიოზე გვინდოდა მეკითხა. მაგალითად, ესეთი ტიპის პროდუქტის მიღება საღამოს რამდენად მიზანშეწონილია, აი რაც ნახშირწყლებით სავსეა. ჩვენი რეკომენდაცია იყო მახსოვს წავიკითხეთ, რომ საღამოს მაინც ვერ იდებოდით ესეთი ტიპის ნახშირწყლის მიღებას. სწორია თუ არა ეს და ერთი-ორი სიტყვა რომ შეგვაშველოთ, რომ დამშვიდებულები ვიყოთ ჩვენსა. სიამოვნებით შეგაშველებთ, იმიტომ რომ ვფიქრობ, ოსპი არის ძალიან ბევრი ესეთი არაჩვეულებრივი ვიტამინით, მინერალით დაყურსული პროდუქტი. ანუ ოსპი არის ბეჯგუფის წყარო, ოსპი არის რკინის წყარო, თუთიის წყარო, ოსპში შედის მაგნიუმი, კალიუმი, რაც ესოდენ მნიშვნელოვანია თითოეული ჩვენგანისთვის, არა? ასევე არის არაჩვეულებრივი საშუალება მცენარეული ცილის და უჯრედისის. საკმაოდ დამანაყრებელი. ახლა როგორც ყველა ჩვეულ პარკოსანთა წარმომადგენელს, რა თქმა უნდა, მას შეუძლია, რაც არ უნდა სათანადოდ დავამუშაოთ, ისე გემრიელად გავაკეთოთ, როგორც თქვენ ხელგეწიფებათ, მაგრამ მას მაინც შეუძლია გამოიწვიოს ერთგვარი დისკომფორტი გასტროენტეროლოგიური ტრაქტის თვალსაზრისით. რა თქმა უნდა, ვისურვებდი, რომ მაინდა-მაინც ვახშმათ, ნუ მოვიაზრებთ მას ძირითად კერძად და დღის პირველ ნახევარში მადიანად გემრიელად შევექცეთ, რომ მინიმუმამდე დავიყვანოთ ის დისკომფორტი, რაც შესაძლოა მასთან სდევდეს. დიდი მადლობა. კეთის დამშვიდობებით, ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ სტუმრობისთვის და გისურვებთ ბევრ პოზიტივს დღეს. გაგაცილებთ, მადლობა. და ჩვენ უნდა გადავინაცვლოთ მერაბ მე და შენ უკვე აჩოსთან და ქეთოსთან და გავაგრძელოთ იმ სალატის მომზადება და არა მარტო ეს არის ის შვენება, აი ეს ცოტა შორის მოუხაშო მდგომარეობაში აი ესე გამოიყურება. და ორმაგდება ზომაში მოუხაშო მდგომარეობაში აი ესე მე უნდა თქვა, აუცილებლად რა დროს ჭირდება მწვანე ოსპის მოხაშოს. ოსპის სხვადასხვა ფერია და ყველას აქვს სხვადასხვა მოხაშვის დრო. გირჩევდით რომ ეს წაიკითხოთ შეფუთვაზე, თუ შეძენას გეგმავთ, ანუ სუპერმარკეტში, ამ შემთხვევაში მწვანე ოსპს ჭირდება დაახლოებით 30 წუთი ადუღებულ წყალში, მეტი დრო არ ჭირდება და შეკმაზეთ უკვე მოხაშვის შემდეგ. მაშინ როდესაც პატარა ოსპები რომ იყიდება, მაგალითად სტაფილოსფერის შეფერილობაზე, ისინი ძალიან ცოტა ხანი უნდა, ძალიან ცოტა ხანი. მე დავიწყებ სალათის 30 წუთი ადუღებულ წყალში. უკვე იცი რა, მე რასაც მაყურებელი ვერ გრძნობს, იმაზე უნდა გავაკეთო აქცენტი, ეს სურნელები ოსპის, ყიტრის, სხვა რაღაცანელებლების ერთმანეთს რო შეერია, უკვე ისეთი საოცრება ტრიალებს ჩვენს სამზარეულოში, რომ ძალიან სასიამოვნოა. მე ყოველთვის ამოწმებ. სალათის პეცი ეგ არის რა. ისეთ ინგრედიენტებს აცნობ ერთმანეთს, რომელიც შეიძლება თვითონაც არ იცოდე რა ბუკეტის შექმნის პერსპექტივის მატარებელია. ერთმანეთის გვერდით ისე იზრდებოდნენ, რომ არ იცოდნენ როგორ უხდებიან ერთმანეთს. ესეც ამშოვანი. კიტრი. დავიწყებ კიტრით, რომელიც უნდა გავთავო და ეს გათლილი კიტრი სალატში გამოვიყენოთ, ლამაზ ფენებად სალატის ფურცელს დაემსგავსა და შეწინა ერთ-ერთ ჩარტოში თქვი, რომ იგივე სათლელით ჭრი კიტრის. იგებ აი ასეთ ლამაზია თან ამავე მეთოდით მე დავჭერი ბოლოკი. არ შეგეშინდეთ, მეგობრებო, ნახეთ, აი კარგი არ ვიცი რამდენ ახლა გამოჩნდება, მაგრამ ბოლოკიც კი შეიძლება ხელფენებად დავჭრათ, რაც ძალიან კარგი მისართმევია და არ არის აუცილებელი აკრანტული და კბილი მოიტეხა ბოლოკზე. დამარინადებული ბოლოკი კიდე. დამარინადებული ბოლოკი, რომელიც დავამარინადეთ ძმარში, ერთ ჩაის კოვს შაქარში, ერთ ჩაის კოვს მარილში, იმიტომ რომ მცირე რაოდენობა მქონდა. მოდი დავიწყოთ სალათის აწყობა. რუკოლა, რომელიც არის მწვანილი კი და ჩემი აზრით არის კიდევ ერთხელ ძალიან კარგი ალტერნატივა წიწმატის თუ წიწმატი გიყვართ, რუკოლაც აუცილებლად შეგიყვარდებათ. ცოტათი დავტეხავ, იმიტომ დავტეხავ, რომ ხო, იმიტომ დავტეხავ, რომ გრძელი ღეროები აქვს, და მისართმევად კომფორტული იყოს. ამას ზემოდან მოვათავსებ ძალიან ლამაზად უკვე ჩვენ საყვარელ ოსპს. მარილი ჯერ არ აქვს, ხო? მარილი მე გავუკეთე მოხაშვის შემდეგ მცირე რაოდენობით, უკვე სანელებელი ამის ექნება მარილის სახით და სოუსის სახით. დარწმუნებული ვარ. აბა.
საინტერესოდ გამოიყურება. ბატონო, გავაგრძელოთ ჩვენ უკვე ჩერი პომიდრებით, რომელიც ასევე კი ბატონო, მოვაყაროთ შეგვიძლია თუ დავალაგოთ ისე. იცი რა, დავიწირე რა. ვთქვი, ლამაზად შემოვალა. მე მიყვარს ყველაფრის მოყაი უხეშად ძალიან ისე რა. აი, ბატონო, ესეც მიმოვფანტოთ, აკეთიკით. გავაგრძელოთ აუცილებლად ხახვით, შეიძლება წითელი ხახვი გამოიყენოთ, შეზღუდული არ ხართ, უკვე ძალიან ლამაზია. ვიყენებ იასამისფერ კომპოსტოს, რომელიც ასევე ძალიან ჯანსაღია. თუმცა თუ არა გვაქვს იასამისფერ კომპოსტო, საერთოდ თუ არ გავუკეთებთ კომპოსტოს, ეგეც არ არის პრობლემა და გიყვართ. და კიტრის ფენები, რომელსაც ისევე ლამაზად დაფაგვა. და იგიდოს ლიმონი. ლიმონს მე დრესინგში გამოვიყენებ, მაგრამ ნუ ხარ სულ ყველა სალატს აუცილებლად სჭირდება ეგრეთ წოდებული დრესინგი, რომ შრალი არ იყოს. აქ სიშრალის ხოშორის აქ ბევრი არ გაქვს, პომიდორი წყლიანია, კიტრი წყლიანია, თუმცა მაინც დრესინგი არის ის, რომელიც სალატს გვირგვინად ადგება ხოლმე. ხელებს შემოვიშვა დაბანი. გუდი იცი რა ვთქვათ, რომ აი რა არ უნდა გამოგჩეს. ერთი არის რომ ჩვენი შეგვიძლია რაღაცების დამატება ამოკლება, მაგრამ თავარი ნუ გასაგებია. და ვთქვათ აი კიდე რა. თავარი არის აი ამ ინგრედიენტებში თავარი არის რუკოლა, ან ნებისმიერ სალათის ფოთოლი და კიტრი. ეს ინგრედიენტები არის აუცილებელი იმისთვის, რომ სისვლა მისცეს სალათს და გასიამოვნებით სასიამოვნო მისათმევი იყოს. ვამატებ თხილს, რომელიც მოხალული თხილი არის ძალიან კარგი. გარდა იმისა, რომ გემოა სტრუქტურას ქმნის, ანუ როდესაც ჭამა ის კანაჭნი სხვადასხვა სტრუქტურა რო იგრძნობა. ის ჩართვაში მე ვთქვი, რომ ახასიათებს თხილის გემო, ნაწილობრივ ლობიოსგან განსხვავებით და ეს თხილი კიდევ უფრო უხდება მას, იმიტომ რომ მეგობრული გემოები აი ეს დამარინადებულს მართლა სხვა მიმართულებით მიიღავს. აბსოლუტურად. დამარინადებულს კი აკ მიქსი ფანტაზიის უნარი საშუალება გაქვს და соуსი. მე შემიძლია შენ დაგითმე ხო ასპარეზი დესერტის მომზადებაში და მე ძალიან მე გეტყვით როგორ ვაკეთებ დესერტს, იმიტომ რომ ძალიან მარტო არაჟნის დესერტია, რომელიც უმარტივესია მართლა ვამბობ, ამიტომ მე ეს ცოტა დრო სავსებით მეყოფა. ეს არის არაჟანი, ეს არის დაახლოებით 350 გრამიანი შეკვრა. ძირითადად ჩვენ გვჭირდება რა? რა თქმა უნდა არაჟანი. გვჭირდება შაქრის პუდრი. იმისთვის გვჭირდება შაქრის პუდრი, რომ გასათქმად გაცილებით მარტივია და გახსნას არ დაველოდებით. 350 გრამიან შეკვრაზე გვჭირდება დაახლოებით 100 გრამი, ეს აქ 200 გრამი, ანუ ნახევარი შეგვიძლია. აი ესე შეგვიძლია ვქნათ. ამას მე კარგად გავთქვებ და ნახეთ როგორია მაშინ მიქსერით შეატვიფოთ, რომელიც უფრო ერთგვაროვან მასას მოხდეთ და ძალიან სწრაფად გააკეთებთ. უცებ ხდება კრემისებური, როდესაც აი ნახეთ, უცებ ხდება კრემისებური. აუცილებლად დარიჩინი და ეს არის დაჭრილი ხელია შავი შირი, რომელიც ასევე შეიძლება თლიანი ჩაყაროს არ არის. დარჩინი ამ რაოდენობას იქნება ალბათ მეოთხედი ჩაის კოზი, იმიტომ რომ ძალიან ძლიერი ის არის. და ეხლა ჩვენ შეგვიძლია თამამად გადავერთოთ ცხადაძისკენ. სანამ ჩვენ ამ დესერტს ხდება უკვე გიორგი ცხადაძე, რომელიც ამინის პროგნოზთან ერთად დღეს გარკვეული თამაშებით არის ჩვენთან მოსული. მე კეთილი შურის მინდა ხოლმე თქვენი აქ ვიყავით და რაღაც გემრიელობებს ვაკეთებთ. ბაშა მეც კეთილი შური და შურს აჭარაში რო ვიყავით და გემრიელობებს. მართლა საოცარი საჭმელები და აი შურიანი ხალხი ყოფილხარ. გამოვთქვით ყველა ვის რა შურს ვისი. ამინდის პროგნოზის არავის არ გშურს და ამინდის პროგნოზი ყველას კარგი გინდა რომ იყოს ამინდი, გამოვაცხადოთ ამინდი ბათუმში, ფათაშორის 28 გრადუსი სითბო არის დღეს ნავარაუდები. ფოთში 21 გრადუსამდე გათბება ჰაერის ტემპერატურა, სოხუმში 21 გრადუსი დაფიქსირდება. ზუგდიდში 32, ცაგერში 29, მესტიაში 25 გრადუსი, ოზურგეთში 30 გრადუსამდე გათბება ჰაერის ტემპერატურა, ამბროლაურში კი +30 გრადუსს გვირდებიან სინოპტიკოსები. ახალციხეში 30, სამტრედიაში 30, ქუთაისში 33 გრადუსამდე გვირდებიან ამინდის ტემპერატურის მატებას, ხაშურში კი 30 გრადუსი გარდაუქმება. გორჯომში, ზეგოს ღრუბლებში 30 გრადუსი სითბო, ბაკურიანში 27, გუდაუთში კი 15 გრადუსამდე გათბება ჰაერის ტემპერატურა. ცხინვალში 30 გრადუსს გვირდებიან, გორში 31 გრადუსამდე გათბება ჰაერი, თელავში კი 30 გრადუსი დაფიქსირდება. რუსთავში ღრუბელი გვაქვს მზესთან ერთად, ჰაერის ტემპერატურა 31 გრადუსამდე გათბება, ჩვენს დედაქალაქში თბილისში კი როგორც ხედავთ, არაჩვეულებრივი ამინდია, ფანტასტიკური ამინდია. კეთილი შური გიშურდა 22 გრადუსია ჩვენს თერმომეტრზე და 30 გრადუსამდე გათბება ჰაერის ტემპერატურა. აი ასეთი თბილი დღე გვალოდება და მზიანი ამინზე და თამაშობებზე გიორგი უკვე მომდევნო საათში საუბრებს. ამცოში არაფერს. ვერ გვიმზადებს